მომხურებლებო დღეს შაბათია და ტელეპირველის ეთერში ვიყურებთ ჩვენ მე და ხატია შამოგიას, რომელიც 11 საათამდე ვიქნებით თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა, დიდის ლაივის ეთერში და ტრადიციულად ვეცდებით, რომ საუკეთესო დილა დაიწყოთ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით დილამშვიდობის დილის ლაივი, რა თქმა უნდა, 2 საათის განმავლობაში იქნება თქვენთან ერთად და მთელი ამ დროის განმავლობაში თქვენ ახავთ და მოისმენთ ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს, გვექნება ასევე ძალიან საინტერესო სიუჟეტები და ჩვენ თან წამყვანებთან ერთად, ჩემო ძვირფასებო, შევეცადეთ, რომ მთელი კვირის განმავლობაში, ესე იგი, ვმუშაობდით იმისთვის, რომ თქვენთვის საინტერესო დილა ყოფილიყო. ეს გამოგვივა კიდევაც, ჩემო ბაჭო, ხოთშერის მომენატრე ბაჭო ძალიან მეც მომენატრე მთელი 6 დღეა არ მინახე. ხო, მაგრამ მე ვერ გეტყვი რომ არ მინახი ხარ, სადაც გადავსდი ყველა არხზე შენს ინტერვიუებს ვისმენ და კიდევ ყოველ წუთიერად და ყოველ წამიერად ვამაყობ, ჩემი მეგობარი ხარ, ჩემო საყვარელო და მეც ვამაყობ შენით და ასე ვიამაყოთ ერთმანეთით, ჩემო ხატია, იმიტომ რომ ჩვენ ერთი რომ გვიყვარს ერთმანეთი, გვიყვარს ჩვენი ქვეყანა, გვიყვარს ჩვენი საზოგადოება, ის ადამიანები, რომლებიც ქმნით რაღაცა პროდუქტს, ქმნით რეალობას, ცხოვრების ჩვენი ქვეყნის და ჩვენი შვილების მომავალზე. კი, რა თქმა უნდა, ასეა. ძალიან რთული სიტუაცია არის გურიაში განსაკუთრებით იმერეთის რეგიონში, სადაც ამინდები რაღაცნაირად ესე ძალიან რთულია, დიდ თოვლობა და ადამიანები იბრძვიან სიცოცხლისთვის, რამდენიმე მძიმე შემთხვევაც იყო, სახლების ნგრევა, ხანძრები, მიცვალებულების დაკრძალვის შესაძლებლობის არ ქონა. ადამიანები ელოდებიან დახმარებას, მათ ჭირდებათ გზის გაკვალვა, ჭირდებათ სურსათი, წყალი, წამლები, ჩაკეტილები არიან მცირეწლოვანი ბავშვებიც და კვლავ დახმარების მოლოდინშია ადამიანები, რომლებიც პირისპირ აღმოჩნდნენ სტიქიასთან სრულიად მიტოვებულები. თუმცა საქართველო არის ქვეყანა, რომელმაც ბევრჯერ დაადასტურა და დაამტკიცა, რომ აქ ადამიანებს შეუძლიათ ერთმანეთის გადარჩენა. ამაში ბოლო დღეებიც კიდევ კარგად უსვამს ხაზს და ადასტურებს. ბაჭო, ჩვენ ნახეთ კიდევაც მოხალისეები, ახალგაზრდები, რომლებიც არიან თანამედროვე საქართველოს გმირები, რომლებიც მობილიზდნენ და დაიძრნენ ყველა მიმართულებით, სადაც სტიქია მძვინვარებდა. აქვე არ შეიძლება არ გამოვხატო ჩემი აღფრთოვანება ჩვენი ნანუკა ჟორჟოლიანის მიმართ. ნანუკას ფონდი, ეს არის ორგანიზაცია, რომელსაც წლების მანძილზე ვიცნობთ ჩვენ ბევრი კეთილი საქმით, მაგრამ ახლა რა მნიშვნელობა შეიძინა ამ ფონდმა მისი საქმიანობით, მისი საჭიროებით და მისი მზრუნველობით ადამიანების მიმართ. ეს არის სამაგალითო და საჩვენებელი ყველასთვის, როგორ შეუძლიათ ადამიანებს ერთმანეთის გადარჩენა და რა ძალა აქვს გულწრფელ პატიოსან ინიციატივას, რომელიც ნანუკა ჟორჟოლიანმა წამოიწყო და ნანუკას ფონდი დღეს არის ათასობით ადამიანის იმედი. რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდის სახელით წარმატებები მინდა უსურვო ნანუკას ყველა კეთილ საქმის წამოწყებაში და მოხალისეებს, რა თქმა უნდა, არაჩვეულებრივ ადამიანებს, რომლებიც თავს არ ზოგავენ იმისთვის, რომ თითო ადამიანს, თითო ოჯახს შეუმსუბუქონ მდგომარეობა და კიდევ ერთხელ ჩემი სიყვარული და ჩემი პატივისცემა და ჩვენი, რა თქმა უნდა, ამ ადამიანებს. მეც უერთდები აი ამ სულისკვეთებას, ჩემო ხატია. მოვიკითხავ, ბაჭო, გახსოვს საერთოდ იმიტომ შენ ხე ჩემზე ბევრად პატარა ხარ, მე ხარ არ თუ ისე ბევრად ხარ. გახსოვს ამ ხელათოვლი? მე მაგალითად არ მახსოვს დასავლეთ საქართველოში ამ ხელათოვლი, ერთადერთხელ ძალიან პატარა ვიყავი მაშინ. იცი რა არის, მე როგორც გავიგე, მე რო არ მახსოვს მხოლოდ ეგ კი არა, ანუ მე მუხუცესებს, რომლებიც არიან ამ რეგიონებში, გავიგე რომ მათაც არ ახსოვთ, ანუ შესაძლებელია, რომ ვიცით, 100 მინიმუმ 100 წელიწადი არ ყოფილა ასეთი თოვლი, მანამდე თუ იყო ეგეც არ ვიცი. ხო, აი ერთადერთხელ მახსოვს, სადღაც ვიყავი 6-7 წლის, ძალიან დიდი თოვლი მოვიდა ზუგდიდში და ზუგდიდისთვის ეს თოვლი ძალიან დიდი იყო, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიყავით თოვლის მიჩვეული. მაგრამ ამასთან შედარებით, რაც ეხლა ხდება. სადღაც ანუ გურიის მაღალმთიანებში ბახმარო რო არ ჩავთვალოთ, კიდე უფრო ქვემოთ, სადღაც 3 მეტრამდე თოვლი მოვიდა, რომელიც ალბათ
ხო, ძალიან რთულია, ასე ვთქვათ, ამხელად თოვლზე გამკლავება და თოვლზე და ამინდებზე რომ საუბრობდით, კიდევ ერთხელ მინდა გამოვიყენო შანსი და კიდევ ერთხელ ჩემი სიყვარული და ჩემი პატივისცემა გამოვხატო იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ეხლა მიუხედავად იმისა, რომ ქალაქში თოვლი არ არის, მაგრამ სასტიკი ყინვები არის საღამოს, მაინც განან ქვეყნის სადარაჯოზე და ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად და აგერ ნათელი მაგალითი მყავხარ შენ რომ არც შეუერთდები იმ შენს ასე ვთქვათ კეთილგანწყობას და სოლიდარობას, მეც მადლობას გადავუხდი იმ ადამიანებს. ნამდვილად ძალიან მაგრები ხართ, რომ არც ყინვა გაშინებთ და არც არაფერი და თქვენთვის უპირველესი ეს არის ქვეყნის მომავალი და მე კიდევ ერთხელ დავამატებ აქ, რომ ესე რომ ვამბობ თქვენთვის მე იმიტომ ვერ ვდგავარ ახლა, რომ ახალი ნაოპერაციები ვარ და ჩემთვის არ რეაბილიტაციას გადიხარ, ჩემო ხატია, ვიცი გესმის თქვენი და კი ბატონო და აქვე აუცილებლად ამასაც უნდა შევეხმიანო და გამოვეხმაურო, რატომაც ვდგავართ, ჩვენი ორი მოთხოვნა უნდა გავაჟღერო, ეს არის ხელახალი არჩევნები და სინდისის პატიმრების გამოშვება და ჩვენ მოვითხოვთ ამ ორ მოცემულობას და არ დავიშლებით, სანამ ამ შედეგს არ მივახცევთ. თავისუფლება რეჟიმის ყველა პატიმარს, ყველა უკანონო პატიმარს. ბაჩო, ამასობაში, ჩემო ბაჩო, გაზაფხულიც შემოვიდა. კი ბატონო, შემოსულა ლენ. მიუხედავად იმისა, რომ ამინდები ჯერ ცოტა გაზაფხულური არ არის, შემობრძანდა და კალენდარსო დახედავ 1 მარტია და მე ვისარგებლებ შემთხვევით და ყველა ქალბატონს მიულოცავ, მაინც მარტი ქალბატონების თვე არის და გაზაფხული რაღაცნაირად ჩვენია, ჩემო ბაჩო და მივხვდი ალბათ, რომ თაკოსაზინას დროც მოვიდა დილის ლაივში, რომელიც PSP-ში იმყოფება, საიდანაც დედის დღესთან დაკავშირებულ სპეციალურ შეთავაზებებს გაგვაცნობს, რადგანაც მარტი იმიტომაც გამორჩეულია, რომ ორი უმნიშვნელოვანესი დღესასწაულია, 3 და 8 მარტი. ნახოთ თაკოსაზინა. სპონსორია PSP. ჩემი ოჯახის საფთიაკი. მოგესალმებით ძირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის რუბრიკა Beauty Line თაკოსაზინასთან ერთად და მე ეხლა ვარ PSP-ს ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ ფილიალში, რომელიც მდებარეობს პეკინის 14 ნომერში და აქ მოვედი იმისთვის, რომ შევარჩიო საჩუქრები დედაჩემისთვის, ჩემი დედამთილისთვის, ბიბიისთვის და მოკლედ წინ ქალთა დღეებია და ძალიან ბევრი საჩუქარი მაქვს საყიდელი. ალბათ თქვენც ეხლა ხართ ზუსტად იმ მომენტში, რომ არჩევთ საჩუქრებს ოჯახის წევრებისთვის და ვფიქრობ, დღევანდელი რუბრიკა ძალიან დაგეხმარებათ, რომ სწორედ შეარჩიოთ საჩუქარი. მოკლედ დავიწყოთ, PSP-ში არის პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ არის საჩუქარი ყველა ასაკის ადამიანისთვის. ბავშვებიდან დაწყებული, დიდი ქალებით დამთავრებული, რაც შეეხება თავის მოვლა ყველა ადამიანისთვის შეგიძლიათ რომ შეიძინოთ და ძალიან მიხარია რომ ახლა ამ ფილიალში ვარ, იმიტომ რომ ისე კარგად არის გადანაწილებული ყველაფერი, აი განსაკუთრებით ნაკრებები, სასაჩუქრე ნაკრებები. ქალთა დღეებთან დაკავშირებით PSP-ში დაგხვდება ძალიან კარგი ფასდაკლებები, შეთავაზებები და ყველაზე კარგი ის არის, რომ სხვადასხვა ფასად შეძლებთ საჩუქრების შეძენას. თუ დაბალი ბიუჯეტი გაქვთ, ამ ბიუჯეტშიც მოახერხებთ და თუ მაღალი ბიუჯეტი გაქვთ, რა თქმა უნდა, მაღალი ბიუჯეტითაც. მოდით პირველ რიგში თვალი დავადგი მიზონის ნაკრებს. ეს არის ნაკრები, რომელიც დამზადებულია ლოკოკინის ექსტრაქტზე, ძალიან კარგი არის მიმიკური და ღრმა ნაოჭებისთვის, ანუ ინტენსიური დამატენიანებელია და ვფიქრობ, აი თუ ეძებთ საჩუქარს მაგალითად ბებიისთვის ან დედისთვის, ძალიან კარგი საჩუქარი იქნება. თან აქ არის 4 პროდუქტი, დასაბანის საშუალება, ტონერი, ესენცია და კრემი და ფაქტობრივად მთელი რუტინა ძალიან კარგი საჩუქარი იქნება ნამდვილად. გადავიდეთ შემდეგი სტენდისკენ და ძალიან მეყვარს ეს სტენდი, იმიტომ რომ ისეთი ლამაზი შეფუთვები აქვს, ფაქტობრივად ცალკე გადაფუთვა აღარ ჭირდება საჩუქარს და პირდაპირ შეგიძლიათ აჩუქოთ ადამიანს აი ამ შეფუთვით. აქაც არის ძირითადად ხელისა და ტანის მოვლის საშუალებები, რომლებსაც აქვს ნახეთ როგორი ლამაზი შეფუთვა.
ცალკეც შეიძლება შემდეგ ეს კონტეინერები გამოიყენოთ სხვადასხვა დანიშნულებისთვის. ინტერიერსაც ძალიან გაალამაზებს. აი, არ ვიცი უკვე რომელი ავირჩიო, იმდენად ლამაზი შეფუთვა აქვს, ნახეთ უბრალოდ. და როგორ გაუხარდება ადრესაც წარმოიდგინეთ ასეთი ლამაზი შეფუთვით საჩუქარი. ეს არის Sara Miller-ის ბრენდი, რომელიც როგორც უკვე გითხარით, ძირითადად ტანის და ხის ხელის მოვლა არის და ვფიქრობ ძალიან კარგი საჩუქარია ნებისმიერი ქალისთვის. კიდევ მინდა დავათვალიერო, ისეთი სიფერადია, ჯერ ვერ ავირჩიე. და აი ეს მაინტერესებს, ამას თავისი კოსმეტიკის ულამაზესი ჩანთაც მოყვება. ყვავილებიანი და ვფიქრობ, აი ამას შევარჩევ, რომელიც ძალიან კარგი საჩუქარი იქნება. ამბობთ აქედან ისე არ წავალ, რომ კოდალის სტენდიდან რამე არ შევარჩიო, განსაკუთრებულად ლამაზი სტენდი აქვს ამბობთ აქში კოდალის და მოდით ერთად ნახოთ, რას გვთავაზობს კოდალი ქალთა დღეებზე. როგორც ხედავთ, ძალიან მრავალფეროვანი არჩევანი აქვს კოდალის ნაკრებების, როგორც მშრალი, ასევე ცხიმიანი კანისთვის, ასევე მიმიკური ნაოჭებისთვის და მე აი ეს ნაკრები მინდა ავიღო საჩუქრად, რომელიც არის ვინოჰიდრას ხაზიდან. ეს არის სპეციალურად მშრალი კანისთვის და ადრესაცაც აქვს მშრალი კანი და ვფიქრობ ძალიან გაუხარდება. აქ არის შრატი, ნიღაბი და დასაბანი საშუალება და რაც უფრო მეტი პროდუქტი არის ნაკრებში ერთნაირი დანიშნულებით, რა თქმა უნდა, პრობლემაც უფრო მალე გვარდება და ვფიქრობ ძალიან მოეწონება. კოდალიც ასევე გვთავაზობ ძალიან კარგ შეთავაზებებს ქალთა დღეებზე, როგორც ხედავთ და ვფიქრობ აუცილებლად უნდა მოხვიდეთ PSP-ში საჩუქრის ასარჩევად. ახლა კი გადავინაცვლოთ ჩემს ყველაზე საყვარელ კუთხეში, სადაც არის დეკორატიული კოსმეტიკა, განსაკუთრებული ბრენდები, ასევე სუნამოები და ავარჩიოთ საჩუქრები. რა თქმა უნდა, აუცილებლად ავირჩევ ერთ-ერთ სუნამოს Affinescence-ის სტენდიდან. ეს არის ნიშური ბრენდი, ძალიან ლამაზი სტენდი აქვს დამეთანხმებით და ყველაზე კარგი ის არის, რომ აქვს ტესტერებით და ნებისმიერი სურნელი შეგიძლიათ დატესტოთ მთელი დღის განმავლობაში და შემდეგ გადაწყვიტოთ მოგწონთ თუ არა. როგორც იცით, ნიშური სუნამოები არის ძალიან განსხვავებული, განსაკუთრებული და მეც მინდა ავირჩიო ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ადამიანისთვის და ვფიქრობ აი ამას, რომელსაც აქვს თან მსუბუქი, თან ქალური დახვეწილი სურნელი და ვფიქრობ არა გამაღიზიანებელი. ზოგადად ძალიან რთულია სუნამოს არჩევა, თუმცა თუ ზუსტად იცი ადამიანს რა ტონები მოწონს, ვფიქრობ მარტივად შეარჩევთ. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან განსაკუთრებული და ლამაზი შეფუთვები აქვს ამ ბრენდს, ნამდვილად სასაჩუქრად გამზადებული. უკვე ყველას შევარჩიე საჩუქარი და ვფიქრობ ერთ საჩუქარს მეც ვიმსახურებ. სხვათა შორის წელს არის პირველი დედის დღე, რომელსაც აღნიშნავ ამ მნიშვნელოვან ამპულაში და გადავწყვეტე ჩემს თავსაც გავუკეთო საჩუქარი და რიტუალსის ერთ-ერთი პროდუქტი ვაჩუქო ჩემს თავს. ძალიან მიყვარს ეს ბრენდი. არის ვფიქრობ ერთ-ერთი საუკეთესო ტანის მოვლის ბრენდებს შორის და ძალიან მიხარია, რომ საქართველოშიც არის ხელმისაწვდომი PSP-ს აფრიკოქსელში და გადავწყვიტე ჩემთვის ავიღო აი ეს არაჩვეულებრივი ტანის ზეთი, რომელსაც აქვს საოცარი სურნელი, ძალიან ატენიანებს კანს, არაჩვეულებრივი შემადგენლობა აქვს და ეს იქნება ჩემი დედის დღის საჩუქარი საკუთარი თავისთვის. მოკლედ შევარჩიე საჩუქრები და ვფიქრობ ძალიან გავახარებ ჩემს ადრესატებს. როგორც ხედავთ, PSP-ში ნამდვილად შეიძლება ყველა ასაკის ადამიანისთვის საჩუქრის შერჩევა და თან ძალიან კარგი შეთავაზებებით და ფასტაკლებებით სარგებლობა. გირჩევთ, რომ აუცილებლად ესტუმროთ, თუ საჩუქრებს არჩევთ, თქვენ კი გილოცავთ წინასწარ 3 და 8 მარტს და გისურვებთ ბედნიერებას. დროებით. რუბრიკის სპონსორია PSP. ჩემი ოჯახის საფთიაკი. მოკლედ ვიცით, როგორ უნდა გავაბედნიეროთ. ქაკოს ხატია. არა, ეგ დროც მოვა შენ რაღაცნაირად წინასწარ მეწყველება. შეგძლებია ჩემო ბაჩო და არ გაუზროთ მოვლენებს და ხატიასაც დაინახავ დღეს. ხო და იცი რა არის, ეს არის რა ქვია, ანუ ამ
PSP-ს რაღაც პროდუქციაზე როცა ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ხატია ძმახსენდება, მაგრამ და თაკოც, მაგრამ შენს გვერდით რო ვზივარ, სულ ეს არის, ვაიმე, ეხა წეღა როცა ეს კრემი, უი რა კარგია, იცი და რაღაცებს რო იძახი ხოლმე. ხო, აი რაღაცნაირად მადლობა ხატიას თქო, ამიტომ. ხო და მადლობა ჩვენს თაკოს აუცილებლად და იმისთვის რომ კიდევ ერთი მადლობა გადაგიხადო ჩემო ხატია, შენ ტოპ 5 ამბები, რომელსაც ესე გვიმზადებ ხოლმე ჩვენ, მეც პირადად და ჩვენს ტელემაყურებელს და ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს ვიგებ ხოლმე შენგან. მე ერთი სული მაქვს. ხო, თან იცი როგორი ამბები მაქვს შენთვის, ტოპ 5 ამბავი შეარჩიე. ესეთი ჩემთვის და ჩვენი მაყურებლისთვის. თან გოგონური ამბები კი არ არის თავიდან ბოლომდე. ესეთი შერო და გაინტერესებს და ტექნოლოგიები და მთელი ამბები მაქვს და ასე რომ თან გესიამოვნება შენც მარტო ფეშენი და მარტო წითელი ხალიჩა არ არის ჩემო ბაჭო. ესე იგი ამასობაში სანამ იქ ხარ საღამოობით ადამ მეცნიერებმა ფრინავი ავტომობილი გამოსცადეს. შეიძლება მეზე მოუფრინდა ერთხელ პირდაპირ და დაავიჯდე რუსთაველზე და არ გაგიკვირდეს. რეაბილიტაციის შემდეგ ოღონდ. წარმოგიდგენია, ხო, სანამ მე რეაბილიტაციას გავლი ეს მანქანა მოფრინდება ალბათ საქართველოში. მოკეთ უკვე მანქანები დაფრინავენ და სამწუხარო რომ ჩვენ თოვლი ვერ გაგვიწმინდავს, რა ვიცი, მეც აღარ გავაგრძელებ ხა ჩვენი ქვეყნის უსუსურობაზე საუბარ სამწუხარო და ხალხი უკვე ფრინავი მანქანებით დადის. მოკეთ ისევ თანამედროვე ტექნოლოგიებს რომ დაუბრუნდე, კომპანია ალეფის დამფუძნებლებმა ფრინავი ავტომობილების კონცეფციაზე მუშაობა ჯერ კიდევ 2015 წელს დაიწყეს და მანქანას შეუძლია როგორც გზაზე გადაადგილება, ასევე ფრენა შემოძვირფასება. გზაზე მოძრაობისთვის იყენებს 4 პატარა ძრავს და ჩვეულებრივი ელექტრომობილის მსგავსად გადაადგილდება. გამოყოფილი აქვს წინა და უკანა ადგილი პროპელერებისთვის, რომლებიც დამოუკიდებლად ტრიალებს სხვადასხვა სიჩქარით, რათა ნებისმიერი მიმართულებით ფრენა შეძლოს. კომპანიის დირექტორმა ჯიმ დუხოვნიმ თქვა, რომ ეს ტესტი წარმოადგენს მნიშვნელოვან მტკიცებულებას, რომ აღნიშნულ ელექტრომობილს რეალურ სამყაროში, ქალაქის გარემოში შეძლოს გადაადგილება. მანქანის ღირებულება სულ რაღაც ამჟამად $300,000 შეადგენს. აი ასეთია ელექტრომობილი, რომელიც საშუალებას მოგცემთ, რომ თავი დააღწიოთ საცობს და კომფორტულად გადაადგილდეთ, მაგრამ ჯერჯერობით ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჩემო ბაჭო. და ესეთი საოცრებები ხდება და სხვა შორის გამახსენდა ფილმი უკან მომავალში არ ქვია Back to Future. აი იქ რომ ეს ავტომობილები იყო და ზოგადად რამდენიმე წლის წინ არარეალობა გვეჩვენებოდა ყველაფერი მე მგონი უკვე ნელ-ნელა. კი და როგორც ვატყობ ამ მანქანას არ სჭირდება რომ რაღაცნაირად ასე ვთქვათ აიღოს დისტანცია იმისთვის რომ სიჩქარე განავითაროს და ისე აფრინდეს. ხო, ვერტფრენივით არის რაღაც დრონივით აფრინდა როგორც ჩანს და ეს კიდევ სხვა რაღაცა თორე ესე ფრინავი მანქანები მანამდეც მინახავს ოღონდ რომელსაც სჭირდება ასე ვთქვათ რომ განავითაროს ის სწრაფე რომ შემდეგ უკვე აიწიოს ჰაერში. მე მინახავს ესეთები ვარსკვლავურ ომებში ამ ასეთ ფილმებში და დიდი სიამოვნებით გადავაფრინდებოდი გმირთა მოედანს ხოლმე პირდაპირ გმირთა მოედანზე ზოოპარკთან რომ ახვალ გადააფრინდები ვარაზის დროს და ესტაკადაზე ზევიდან გინდა გადასვლა ესე იგი როგორც ჩანს. და ვაკესაბურთალოსაც სიამოვნებით გადავუფრენდი ამ ავტომობილით. ესე იგი ასევე განვაგრძობ თემატიკას. რიგით 31 მისიის შესრულებას აპირებს Blue Origin და კოსმოსური ხომალდის ბორტზე ამჯერად ჩემო ბაჩო მხოლოდ ქალები იქნებიან. აი მარტის ამბავი. ამჯერად Amazonis დამფუძნებელი Jeff Bezos-ი, რომლის საკუთრებაც Blue Origin გახლავს, მისი კოსმოსური მისია ნამდვილ ვარსკვლავურ ეკიპაჟს გაერთიანებს და ერთ-ერთი მისი საცვალე ჟურნალისტი ლორენს სანჩესი იქნება. მათ შორის პოპ-ვარსკვლავი კეტი პერი, ტელეწამყვანი გეილ კინგი, კოსმოსური ინჟინერი აიშა ბოუი, სამოქალაქო აქტივისტი ამანდა ნუენი და კინოპროდიუსერი კერიენ პლინი. მოკლედ ასე ჯეფ ბეზოსი თავის საცოლეს ქალებთან ერთად უშვებს კოსმოსში. არ ვიცი ახლა ეს მართლა მარტის საჩუქარია ქალბატონებისთვის თუ და რომ მხოლოდ ქალბატონებთან ერთად იყოს მისი მეორე ნახევარი არ ვიცი, მაგრამ რაღაცა ძალიან საინტერესო გამოწვევა არის და ნახოთ
როგორი საბეჭდილებებით დაბრუნდებიან. კი ბატონო. გოგოები კოსმოსური ანუ შემდეგი არ ვიცი მოესწრება შემდეგ ტოპ 5-ში თუ მოესწრება თუ არა, მაგრამ როცა დაბრუნდებიან აუცილებლად ტოპ 5-ში ჩამეშვიე გამბავი იმათი შტაბეჭდილებები როცა დაბრუნდებიან. ნუ რო გაფრინდებიან მაგას მაინც ჩაგისვა მაიცეცხს რო კი ბატონო. უშვებს ხომალდი და რა საინტერესო სულ მახსენდება ასევე ჩემი ბავშვობა პირველად. არა, მაგრამ იშვიათად რომ მიფრინავდნენ და მთელ ტელევიზორებში რომ ამას აშუქებდნენ ხოლმე. ეხლა მოდი ტექნოლოგიებიდან გადავიდეთ fashion ტექნოლოგიებზე და fashion სიახლეებზე. მატილდა გვარლიანი, ჩვენი ერთ-ერთი სიამაყე, კვლავ აგრძელებს მსოფლიო პოდიუმების დაპყრობას და ეს უკვე რა თქმა უნდა გასაკვირი აღარცაა. ამჯერად ულამაზესმა მატილდამ მილანის მოდის კვირაულზე მაქს მარას პოდიუმზე გაიარა. და აქვე რა თქმა უნდა არ უნდა გამოგრჩეს ნინო ცკიტიშვილი, რომელმაც მეზონ მარჟიელას ჩვენებაზე გამოიბრწყინა. ნინო დიდი ხანი არ არის, მაგრამ ამ ბოლო პერიოდში აქტიურად პოდიუმზე როგორც მოდელი არ ხვდება, თუმცა რა თქმა უნდა ამ სფეროს ემსახურება საოცრად და სწორედ რომ ნინოს სამოდელო სააგენტოდან შეახზრდილი გოგონები არიან. შემდეგ მსოფლიო პოდიუმებს რო იპყრობენ და ეხლა უკვე მეზონ მარჟიელას ჩვენებაზე ნინომ თვითონაც გამოიბრწყინა, როგორც თქვი, ნინო მთელი ოჯახია ჩართული, მისი ულამაზესი გოგონები ორივე ნუ თაკოზე რამდენჯერ უყავდა ეთერშიც უკვე აღარაფერს ვამბობ და თაკონაცრიშულზე ყველა მიცის. და ნინოს არაერთი მოდელი თავს იწონებს აღზრდილი მოდელი მსოფლიო პოდიუმზე. ასე რომ ნინოს ულოცავ ამ ძალიან საინტერესო წარმატებას, ხო შერშენ ბალენსიაგას ჩვენებაზე იყო როგორც special guest-ი მოწვეული და მოკლედ გვაოცებს ნინო სიახლეებით ყოველთვის. და ყველასთვის კარგად ნაცნობი დიზაინერი გიორგი ქებურია, ლონდონის მოდის კვირაულზე წარსდგა, მოდის სამყაროში ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ ღონისძიებაზე. მან ქართული წარწერით თავისუფლება პოლიტპატიმრებს, თავისუფლება საქართველოს ასეთი წარწერა ეჭირა მას მაისური ხელში, როდესაც გამოვიდა ჩვენებაზე და გიორგიმ არაერთხელ გააცნო მსოფლიოს ჩვენი ქვეყანა თავისი განსაკუთრებული და დახვეწილი დიზაინით, ტალისამოშიც და რა თქმა უნდა აქსესუარებშიც. ვიცით ჩვენეს და ძალიან კარგად გვახსოვს ყველაფერი და ისეთმა ვარსკვლავებმა მოირგეს ქებურიას შექმნილი ნივთები, როგორებიც არიან რიანა, ჯიჯი ჰადიდი, კაია გერბერი, კენდალ ჯენერი და რა თქმა უნდა უამრავი ვარსკვლავი. ხედავთ კიდევაც ახლა გიორგის კადრებში და ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ადამიანების ჩართულობა და ნებისმიერი სახის პროტესტი და მოსამართლობის გამოხატვა. მადლობა გიორგის ამისთვის და ამ ღირსეული გადაწყვეტილებისთვის. ეხლა კი, ჩემო ბაჩო, რამდენიმე დღის წინ ამბავია, მეხუთე ამბავი უნდა მომიყვე, აჰა, ესე 4 მითხარი. Forbes-ის ამბები უნდა მოგახსენო, ჩემო ბაჩო. გისმენთ? აბა, რამდენიმე დღის წინ Forbes-ზე გამოქვეყნდა სტატია, სადაც მაღალ ტექნოლოგიური გამოსახულების ინსტრუმენტმა გამოავლინა პაბლო პიკასოს კიდევ ერთი პორტრეტი, რომელშიც ქალის ნახატი იმალება. და როგორც სტატიაში ეწერა, ნათლად ჩანს ქალის სილუეტი, თავი და სხეული. მოკანდაკის მეგობრის პორტრეტი თითქმის 125 წლის წინ არის შესრულებული. ნახატი თარიღდება 1901 წლით, პიკასოს ცნობილი ცისფერი პერიოდის დასაწყისით, რომელიც გარდამტეხი იყო მის შემოქმედებაში. ნახატის შემდგომ ანალიზმა შეიძლება უფრო მეტი გამოავლინოს ქალის შესახებ ფარულ პორტრეტში, მაგრამ ჩვენ ვერასოდეს გავიგებთ, ვინ იყო ის, ნათქვამია სტატიაში. მეცნიერებმა შეძლეს ქალის პორტრეტის აღმოჩენა მოწინავე ინფრაწითელი და რენტგენის გამოსახულების ტექნოლოგიების გამოყენებით. ამან შესაძლებელი გახადა ნაცვლად დაენახათ მისი თითები და მოხრილი მხრები, ისევე როგორც მისი თმა, რომელიც შეკრული იყო შინიონში. მე-20 საუკუნის დასაწყისში პარიზში მოდური ვარცხნილობა გახდა სწორედ ეს ვარცხნილობა. ის შეიძლება და ყოფილიყო მოდელი, მეგობარი ან თუნდაც შეყვარებული, რომელიც პოზირებდა პიკასოს ერთ-ერთ ფერად იმპრესიონისტულ სურათში, პარიზული ღამის ცხოვრების შესახებ. ან მიქელ მელანქოლიური ქარი, რომელიც ზის ბარში უბრალოდ, ნათქვამია ლონდონის ხელოვნების ისტორიის და კონსერვაციის სპეციალიზებული კოლეჯის განცხადებაში, ჩემო ბაჩო. მართლა რა საოცრება არა, ხელოვნება მართლაც ამოუწურავია და საინტერესო და ყველას თავისი ხედვა აქვს. ხო, რა თქმა უნდა, ხელოვნება ძალიან მაგარია. მე მაინც მაინტერესებს, მეგობარი ქალი იყო, შეყვარებული იყო თუ უბრალოდ პოზირებდა?
პატარა კაცი ვარ მე. ვერ გეტყვი, არ ვიცი. აი როგორც მე ვაკეთებ ხოლმე ამინძე პროგნოზს. შენ ვიცი რა არის ამინძე პროგნოზს შენ რო აკეთებ ხოლმე, მეგონი შენზე კარგად, მაინც ანა ზაქაშვილი აკეთებს ხოლმე მაგამ ბავს დაზუსტებ და უფრო ზუსტად და მოდი შევეხმიანოთ ჩვენს ანა ზაქაშვილს, რომელიც ამინდის პროგნოზს კვეთყვის. შევეხმიანოთ. ანა დილამშვიდობის. ანა, გისმენთ დილამშვიდობის. ანა, გესმის ჩვენი? ანა, როგორ ხარ? დილამშვიდობის, ბაჩო, ხატია, მოგესალმებით. მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს, რა თქმა უნდა, დეტალურად გაგაცნობთ დღევანდელი დღის ამინდის პროგნოზს და გეტყვით, რომ დღეს დასავლეთ საქართველოში დროგამოშებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ზოგან მოსალოდნელი არის მცირე ნალექი. დღე უმეტესად უნალექოდ ჩაივლის, თუმცა თოვლიანი, ესე ვთქვათ, ამინდი არის ზოგიერთ რეგიონში საქართველოში მოსალოდნელი, ცვალებადი მიმართულების ქარი იქროლებს 10-15 მეტრწამის სიჩქარით, ჰაერის ტემპერატურა დაბლობში ღამით -6-დან -1 გრადუსამდე დაეცემა. ისით +3 +8 გრადუსი იქნება. მთაში ღამით ჰაერის ტემპერატურა -13-დან -8 გრადუსამდე დაეცემა, დღისით -2 +3 გრადუსი იქნება. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოშიც დროგამოშებით ღრუბლიანობის მომატება არის ნავარაუდები, ზოგან მოსალოდნელია ნალექი, უმეტესად თოვლის სახით. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი 8-13 მეტრწამის სიჩქარით, ჰაერის ტემპერატურა ბარში ღამით -8-დან -3 გრადუსამდე დაეცემა, ზოგან -12 გრადუსამდეც არის ნავარაუდები, ხოლო დღისით -2-დან +3 გრადუსამდე დათბება, ზოგან +7 გრადუსამდეც. მთაში ღამით ჰაერის ტემპერატურა -15-დან -10 გრადუსამდე დაეცემა, დღისით -4-დან +1 გრადუსამდე მოიმატებს. რაც შეეხება ქალაქების მიხედვით ამინდის პროგნოზს, დავიწყოთ სოხუმით, სადაც დღეს მზიანი დღე არის ნავარაუდები, ჰაერის ტემპერატურა კი 6 გრადუსამდე დათბება. ზუგდიდშიც ასევე მზეს ვარაუდობენ სინოპტიკოსები და ჰაერის ტემპერატურას აქ 7 გრადუსი იქნება. ფოთშიც 7 გრადუსს და ასევე უნალექო დღეს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, რაც შეეხება ოზურგეს. ოზურგეთში დღეს 6 გრადუსი და მცირედი ნალექი არის მოსალოდნელი. იწვევს ქობულეთშიც, სადაც ჰაერის ტემპერატურა 8 გრადუსამდე დათბება და ასევე 8 გრადუსი და ნალექიანი ამინდი არის მოსალოდნელი ბათუმშიც. ახალციხეში სინოპტიკოსები 3 გრადუსს ვარაუდობენ, ახალციხეში ნავარაუდები არის, რომ დღეს უნდა მოთოვოს. რაც შეეხება ქუთაისში 6 გრადუსი და უნალექო მზიანი ამინდი არის ნავარაუდები. მესტიაში ჰაერის ტემპერატურა -3 გრადუსამდე დაეცემა, თუმცა დღე უნალექოდ ჩაივლის, ამბროლაურში კი +5 გრადუსი და თოვლიანი ამინდი არის ნავარაუდები. მოთოვს ცხინვალშიც დღეს, სადაც +3 გრადუსი არის ნავარაუდები, რაც შეეხება გორშიც +4 გრადუსი და თოვლიანი ამინდი არის მოსალოდნელი. თელავშიც მოთოვს დღეს ჰაერის ტემპერატურა +1 გრადუსამდე დათბება, რუსთავშიც 1 გრადუსი და ასევე თოვლი არის ნავარაუდები, რაც შეეხება ჩვენს დედაქალაქს თბილისს, მიუხედავად იმისა, რომ ჯერჯერობით უნალექო ამინდი არის, სინოპტიკოსები დღის ბოლოსკენ უკვე თოვლს პირდებიან და ნახოთ როგორ შეიცვლება ჩვენი ამინდი, ასეთი ამინდი გვაქვს დღეს საქართველოში და მე ვისურვებთ, რომ გქონდეთ პოზიტიური დღე და შესაბამისად ამინდი შესაბამისად დაგეგმოთ თქვენი დღე. ძალიან დიდი მადლობა ანა, წარმატებებს გისურვებთ, მადლობა. დიდი მადლობა ანა, ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ცოტა ცივი ამინდია, მაინც მარტი უკვე შემობრძანდა და უკვე სულ გვაქვს მაინც ტვინში, რომ მარტია და გაზაფხულის პირველი დღე არის. მადლობა ანა, დაგემშვიდობებით, წარმატებულ დღეს გისურვებთ. ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ, ჩემო ხატია. მოყვები. მომყვები? კი. წავუყევი რეკლამაზე, იმიტომ რომ რეკლამა ძალიან მალე გაივლის, ჩვენ შესაბამისად დაგელოდებით და დაველოდებით რეკლამის ძალიან მალე გასვლას. ასე რომ თქვენც დაგველოდეთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ამბები გელოდებათ წინ. რეკლამა. მალე დაგემშვიდობებით. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვინც ახლა შემოგვიერთდით, შეგახსენებთ, რომ უყურებთ დილის ლაივს, რომელსაც ჩვენი ფსიქოლოგი ირმა ყვაჭაძე განაგრძობს, ძალიან მნიშვნელოვანი დედის როლი ბავშვის ცხოვრებაში. რუბრიკის სპონსორია მენტალური ჯანმრთელობის ცენტრი დიალოგი. დიალოგი შენი სიმშვიდისთვის. ირმა, დილამშვიდობის. ძალიან საინტერესო თემაა, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, ალბათ ამოუწურავი თემაა და ძალიან დროული, რადგანაც საგერ უკვე ზეკ დედების დღე არის და
ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ. ხო, ჩემს გაზაფხულის დადგომა ბავშვობიდანვე დედის დღესთან ასოცირდებოდა ხოლმე და მახსოვს იმებს რომ აკეთებდით ხოლმე რაღაც მისალოც ბარათებს და 3 მარტი, მე 8 მარტი და წერილებს რო უწერდით კი და დღემდე არის შემონახული ეს რაღაცა წერილების სახში ძალიან რაღაცნაირი სათუთი გზნობაა რომ ხედავ როგორ ინახავდა დედა შენ ესეთ საჩუქარს ხო თუმცა ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ემოციური ამბავია მე დღემდე მაქვს შენახული დედა ჩემს ქონდა შენახული ჩემი ბარათები გაგზავნილი ჩემთვის 3 არ იყო 8 მარტს უძღვნედით დედას და მაქვს ისეთი რაღაც დაწებებული ყვავილები რო იყო და დახატული და რაც ბავშვი მართლა ალბათ ყველაზე გულწრფელი მაგ და ამას აქშია ხო კი და ყველაზე უპირობო სიყვარული ბავშვს შეუძლიათ განიცადოს არის დედისგან დამოკიდებულება, როდესაც ის იღებს იმ მხარდაჭერას, ზრუნვას, მიმღებლობას და სიყვარულს, რომელიც შემდეგ მთელი ცხოვრების მანძილზე არის მისი ყველაზე დიდი რესურსის წყარო და ფსიქოთერაპიაში ახლა ფაქტობრივად ჩვენის დასრულ ასაკში ნებისმიერი გადაწყვეტილება ითვლება, რომ ოდესღაც ჩვენი დედასთან და მშობელთან უფრო დედასთან კონტაქტის შედეგია. ხო, დღეს ჩვენ რაღაცა თავდაჯერებულები ვართ თუ მოწყვლადები ვართ, გამბედავები ვართ თუ ცოტა რაღაცნაირად გვეშინია რაღაცეების, რა არჩევას ვაკეთებთ, როგორ პარტნიორს ვირჩევთ, როგორ კონტაქტობთ მეგობრებთან, როგორი ურთიერთობა მაქვს პროფესიული და ვარ თუ არა წარმატებული. ეს ყველაფერი საფუძველს იღებს დედასთან ჩვენი კონტაქტი, დედასთან ჩვენი ურთიერთობით და მithქვამს კიდევაც რამოდენიმეჯერ რომ არის ესეთი იდეა რომ 3 წლის შემდეგ უკვე გვიანი ამ 3 წლამდე მთელი ჩვენი კონტაქტი დედასთან ურთიერთობის გამოცდილებაზეა დაყრდნობილი და სხვათა შორის ფსიქოთერაპევტები ხუმრობენ კიდევაც ამაზე და ირვინ იალომს აწერენ ამ იდეას, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენს პროფესიულ წრეში განვითარებულია არის ეგეთი ხუმრობა რომ ყველას გვჭირდება ფსიქოთერაპევტი, იმიტომ რომ ყველას გვყავდა დედა. შესაბამისად, ხო, ნუ დედასთან ურთიერთობა ერთია რომ ბავშვის პოზიციიდან ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი კონტაქტის გამოცდილებაა და მეორეა რას გრძნობს ამ დროს თვითონ დედა, ხო? გადაწყვეტილებების მიღებაში დიდად რო აღარ ვუჯერებთ ხოლმე დედას. ხო, ნუ ეგ მნიშვნელოვანია რომ არ უნდა დავუჯეროთ და როგორ არ ვუჯერებთ. და არ არის კარგი, მე მგონია რომ მაინც მშობლის რჩევა ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია ცხადია, თუმცა ჩვენ ასაკზე ასაკს აქ გადამწყვეტი როლი, როდის ვიღებთ და რა გადაწყვეტილებას ვიღებთ და შემდეგ ასაკთან ერთად იმასთან მიმართებაში ვთქვათ, რაზე დგას ეს ჩვენი გადაწყვეტილება, ხო? საჩემოა თუ ის აი ხშირ შემთხვევაში დედის ზედმეტის რუნვით მისი მხარდაჭერა შიშნარევია და იმაზე ნაკლებად გვენდობა, იმიტომ რომ ზრუნავს ჩვენზე, ვიდრე ჩვენ ვენდობით საკუთარ თავს. ანუ დედასაც უპატარა გონი ხარ? კი, შესაბამისად თუ ჩვენი მუდმივი ესეთი დედის რაღაცა იდეის გათვალისწინებაზეა საუბარი, რამ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა ვერ გავბედოთ და ვერ განვითარდეთ ისე, როგორც გვინდა. თუმცა აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რა ხდება დედის როლი, თვითონ დედის ფსიქიკური მდგომარეობა როგორია. ხო, რამოდენიმე მნიშვნელოვანი თეზისი მინდა დღეს რომ გავიაროთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ დედა თვითონ იყოს რესურსულ მდგომარეობაში და დედა იყოს ისეთი მხარდამჭერი ფიგურა, რომელმაც შეძლოს რაღაცა ემოციური საფორთის შვილთან და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ გვავიწყდებოდეს ის იდეები რამოდენიმე ჩამოვწერე და გავაჟღერებ კიდევაც რომ თითქოს დედის როლში მყოფი ადამიანი არ იღლება და ის რომ თქვათ ღამის მანძილზე არ ძინავს და დღის განმავლობაში შეიძლება მას უშუალოდ ფიზიკური რაღაც დაღლილი იყოს, ამიტომ შეიძლება იყოს გაღიზიანებული. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ დედა მიზრუნოს საკუთარ თავზე და ეს არ არის ეგოისტობა, ეს პირდაპირ არის ის, რომ ის ზრუნავს შემდეგ იმაზე, რომ იყოს ემოციურად გაწონასწორებული და ჯანსაღი კონტეინერი იმ ბავშვის ემოციური რაღაც მოცემულობისთვის, რომელიც აქვს, ხო? და თუ ჩვენ დედებს აქვს ესეთი იდეა, რომ დედები არ უნდა იბნეოდნენ, არ უნდა იღლებოდნენ, არ უნდა ყვიროდნენ, არ უნდა ღიზიანდებოდნენ, არ უნდა უშვებდნენ შეცდომას, არ უნდა რაღაცა აკეთებდეს სხვა რამეს, ხო? ეს ისედაც
დიდ ფსიქოლოგიურ წნეხს, როცა ისე და უფრო მეტად სტრესავს, ხო, ადამიანს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში დედის ფუნქცია რა არის? იცვლება მთლიანად მისი ყოველდღიურობა. მაგრამ ამის კონტროლი ხო არ არის მარტივი? არ არის მარტივი. აი ამ მთელი ფიზიოლოგიური მდგომარეობა, როდესაც დედა ახალი გაჩენილი ყავს, აი ამის კონტროლი მე მგონი არა, ამ შემთხვევაში ზუსტად მაგით ზოგადად ალბათ რაც შემოთვალეშენ რაღაცა რაც არ უნდა მოხდეს, ანუ რაღაცა არ უნდა ვიყო ასეთი, არ უნდა ვიყო ასეთი და ეს ზოგადად ეგ მოცემულობა, ხო, მგონია რომ რაღაცნაირად იმ ბუნებრიობას ეწინააღმდეგება, რომელიც არის. შესაბამისად მე უკვე რაღაცნაირად დგება ის პრობლემას და რაღაც დილემებიც, რომელიც არის უკვე მოცემულია და შენ ამბობ რომ ეს არ უნდა იყოს და რახან არის, ესე იგი უნდა იყოს, რადგან საკუთარ თავსაც უნდა ძლიო ალბათ რაღაც შემთხვევაში, მაგრამ ეხლა მთელი ღამე რომ თქვათ უძინარი ხარ და ბავშვს არასოდეს არ ძინავს, ეხლა დღე რო ცოტა გაღიზიანებული იყო არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ თქვათ ფიზიოლოგიური გავაკეთოთ აქცენტი, ხო. დღესდღეობით იმისი რაც არის და ამის მიხედვით უკვე მოქმედება არის ადეკვატურობა. ადეკვატურობა შემდგომ უკვე რაღაცნაირ სწორნაბიჯებსაც გულისხმობს და არა პირიქით. მაშინ ხმების მიმღებლობაც უნდა იყოს. სხვა უნდა მიგიღოს ოჯახის წევრმა ისეთი, როგორიც ხარ და უნდა შევიდეს შემდგომარეობაში, რომ შენ ახლა უჩვეულო ამპლუაში ხარ ამ წუთას. და რეალურად ჩვენი საზოგადოება ახლა განსაკუთრებით დედების ბლოგები ბევრია, რაღაცა ესეთი პოზიტიური მშობლობის, ხო, აი არ არის აფიშირებული ის ემოციურად რთული მდგომარეობა მშობლის და ხშირად ახალბედა დედებს, რომლებთანაც მაქვს ხოლმე კონტაქტი, ხო, აი ამისთვის გადავწყვიტე დღეს სწორედ ამაზე საუბარი, თუ თვითონ აქვს ეს რესურსების ნაკლებობა, თვლიან რომ მას ინდივიდუალურად აქვს რაღაცა ხარვეზი და ანუ საკუთარ თავს დამნაშავებს. იდანაშაულებენ, კი, და სწორედ ეგ არის, რომ დანაშაულის განცდა აქვთ იმ ბუნებრივ მოცემულობებზე, რომლებიც ფაქტია და რეალურად ეს არ არის მარტივი პროცესი, როდესაც ამ ხელაცვლება ხდება და ეს მთელი დღის განმავლობაში საკუთარი სივრცე არ აქვს, საკუთარი სხვა როლებისთვის არ აქვს დრო, ხო? მაგალითად, პროფესიული როლისთვის ხშირ შემთხვევაში პარტნიორის როლის ადგილი და დროც აღარ ჩდება განსაკუთრებით ადრეულ პერიოდში, ხო, ბავშვის დაბადების და რეალურად აი მართალი ხარ, ხათი აქ ძალიან ჭირდება დედას როგორც ფიგურას მხარდაჭერა იმ გარემოსგან, იმიტომ რომ თითქოს სოციუმისგან მოდის ყვეთა რომ დედა არის რაღაცნაირი მტკიცე ბოძი, ამიტომ ასეც ითვლებოდა რეალურად ჩვენი ისტორიიდანაც გამომდინარე, ხო, ქართლის დედა იქნება თუ რაღაც ესეთი ფიგურები, ხო, აი ამ სიძლიერეს ითხოვენ, იმიტომ რომ რაღაცა მოწყვლადს მე მხარდაჭერა სჭირდება და შეიძლება ეს მხარდაჭერის რესურსი არ ქონდეს გარემოს, მაგრამ იმისთვის რომ დედამ შვილთან ეკოლოგიური მიჯაჭვულობის სტილი და მიჯაჭვულობის სტილზეც მინდა ვისაუბრო, შეძლოს რომ ჩამოაყალიბოს, ძალიან მნიშვნელოვანია რომ მისი აი ეს პროცესები იყოს, ესე ვთქვათ, დაბალანსებული და იყოს მშვიდად და შეძლოს შემდეგ იმ კონტაქტის დამყარება, რომელიც შვილს სჭირდება. და არის ესეთი ფსიქოლოგი ჯონ ბოულბი, რომელმაც მიჯაჭვულობის თეორიაზე გააკეთა აქცენტი და ის დედასთან კონტაქტის 4 ფორმა არსებობს, ანუ რა ფორმითაც დედები და აქ მამებსაც მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ დედა არის წამყვანი, ხო? კი ბატონო, ხო, მე არის ხოლმე რომ აი მამა კი, მამა ძალიან მნიშვნელოვანია. დედის დღეაზე. ზუსტად იმ ხარდაჭერაზე ალბათ ასე საუბრობთ, ეგ ხარდაჭერა უნდა შეითავსოს მამამ. კი. და ეს მიჯაჭვულობის სტილი არის 4 ესე ვთქვათ ფორმის მიჯაჭვულობა და პირველი ყველაზე ეკოლოგიური არის უსაფრთხო მიჯაჭვულობის სტილი, როდესაც დედას აქვს იმის რესურსი, რომ ბავშვის მოთხოვნილებები დააკმაყოფილოს და რა მოთხოვნილება აქვს ბავშვს ძალიან მცირედი, ეს არის სიყვარულის და უსაფრთხოების. ანუ დედას როდესაც შეუძლია ბავშვის დაცვა, ანუ და სიყვარულის მიცემა, ბავშვს მისდამი უნვითარდება, ესე იგი ნდობითი მიჯაჭვულობა, რომელსაც მე შემდეგ ცხოვრებაში, პარტნიორის არჩევაშიც ხო, ეკოლოგიური სიყვარულის გამოცდილება აქვს დედასთან მიმართებაში და თავდაჯერებული, ესე ვთქვათ, ესეთი მყარი ფიგურა ყალიბდება. თუ დედას აქვს, ნახეთ, ფოთვარე მიჯაჭვულობა ბავშვზე, შიშები, კი ბატონო, და ესეთი თავისი შფოთიდან გამომდინარე ეკონტაქტება ბავშვს, შემდეგ რა ხდება? ბავშვი სწავლობს, რომ არის უსუსური, სწავლობს, რომ არის რაღაცნაირად
უფუნქციო, ესე რომ ვთქვათ და არ თავდაჯერებულ ადამიანად ყალიბდება და ნებისმიერ მის ურთიერთობაში, ხო? ეს შფოთის მომენტია და შესაბამისად მე არის ის დამოკიდებულება, რომ სულ ესეთი ნებისმიერ კონტაქტში არ გზნობს თავთან თავდაჯერებულად, იმიტომ რომ შეიძლება პარტნიორმა არ მიცეს საკმარისი ემოციური მხარდაჭერა. კიდევ არის ესეთი დეზორგანიზირებული მიჯაჭვულობის ტიპი, როდესაც ნახეთ რა ხდება დეზორგანიზირებული მიჯაჭვულობის დროს. აი მშობელმა მოინდომა დედამ ამ შემთხვევაში, რომ ეხლა ვიქნები თანმიმდევრული მხარდამჭერი დედა და არ იყიდევაც, მაგრამ მისი ემოციური არასტაბილურობის გამო მეორე დღეს ეს მიჯაჭვულობის ტიპი შეცვალა და არის ქაოტური, ხო? ამ შემთხვევაში ეს ვერ გაძლო, კი, აი ორშაბათიდან მერე სხვა რაღაცები დაიწყო, ხო? ამ შემთხვევაში ბავშვი უყალიბდება ეს ზუსტად ეგეთი დამოკიდებულების ტიპი, რომ აი ურთიერთობაში ყოველთვის მოულოდნელობის სავსე და არ არის სტაბილურობის განცდა. ირმა, რამდენი ხანი გრძელდება ეს აი ჩამოყალიბების პერიოდი? ანუ შვილობიდან რამდენ წლამდე არის ძალიან მნიშვნელოვანი? მიჯაჭვულობა ყალიბდება, როგორც კი რა ვიცი, ემბრიონი ჩაისახება, მასთან კონტაქტი თავიდანვე იწყება და რა თქმა უნდა, ეს აი პირველ წლამდე გრძელდება. 3 წლამდე გრძელდება, სხვადასხვა, ესე ვთქვათ, ამოცანა აქვს ბავშვებს ამოსახსნელი და შესაბამისად სხვადასხვა მოთხოვნილებები აქვს, ესე ვთქვათ, როგორც ბავშვს ხო დედისგან. და ყველაზე რთული არის ესეთი გამრიდებული მიჯაჭვულობის ტიპი, როდესაც დედას იმდენი ისეთი ემოციური სტრესი აქვს, რომ ბავშვის, ესე ვთქვათ, ბავშვთან კონტაქტი არ შეუძლია და დისტანცირდება, იმიტომ რომ ბავშვთან კომუნიკაცია არ შეუძლია და ნახეთ რა ხდება ამ დროს, რადგან ბავშვისთვის დედა არის სამყარო, სწავლობს, რომ ეს კონტაქტი არის ის კონტაქტი, რაც შეიძლება კონდეს მას სხვასთან და ყოველთვის ესეთ ადამიანს იზიდავს ისეთი პარტნიორი, რომელიც კონტაქტიდან გადის. ის გადის, ანუ პარტნიორი პირველი რომელიც გადის კონტაქტიდან. ანუ ხო, რომელიც ემოციურად მიუწვდომელია. იმიტომ რომ მას ბავშვს ესეთი კონტაქტის გამოცდილება აქვს ბავშვობაში, რომ ეს თუ ჩემი საყვარელი ობიექტი ემოციურად მიუწვდომელია, ეს ნორმაა. და ამ შემთხვევაში მე ისინი ირჩევენ და რა ხდება? ამ დროს პარტნიორი მოიცადე მიუწვდომელია ნორმაა თუ მიუწვდომელია და ჩემი სტიმულია რომ ის დავიწყო როგორც მონადირე, მოვინადირე. ჩემ რადგან პარტნიორი მიუწვდომელია, თუ დედას აქვს ესეთი გამრიდებული კონტაქტიდან გასვლის პატერნი, ქცევის ესეთი, ხო? შვილისთვის ეს იქცევა ნორმად, რა თქმა უნდა ეს არ არის ნორმა. და შემდეგ ესეთი ბავშვი პარტნიორად ირჩევს იმ ადამიანს, რომელიც აი ესეთი გადის კონტაქტიდან, ანუ ემოციურად იზოლირდება და ეს მიყვება. ანუ ეს დინამიკა იდეაში არაჯანსაღი დინამიკაა, ხო? წყვილების ურთიერთობაში, მაგრამ რადგან მას ბავშვური ყველაზე სათუთი გამოცდილება ასეთი ფორმისა აქვს, ეს გონია ნორმა და მე ეს იჩენს ურთიერთობებში სირთულეს, ხო? ანუ ამას ესეთ ბავშვს უვითარდება ესეთი მოთხოვნილება, რომ იყოს მოიპოვოს თავისი პარტნიორი, ამ დროს პარტნიორი გადის ურთიერთობიდან. თუმცა, ხო, იმიტომ რომ დედას არ ქონდა იმის ენერგია, რომ ბავშვთან ერთად თანაყოფნობის ეს რესურსი არ ქონდა, ხო? რომ ყოფილიყო უბრალოდ ბავშვთან კონტაქტში. შესაბამისად, ბავშვები რომ ბებიებთან ისდებიან. ნახეთ, ამ დროს რომელი ამ 4-დან მე რომელ ტიპს აყალიბებს? აი ესე ცალკე ფიზიკურად, ტექნიკურად ვინ როგორ სად არის, ხო? მშობლები წავიდნენ სასწავლებლად სადღაც და პატარა ჩვილი დატოვეს, იმიტომ კი არა, იმიტომ რომ სხვა გზა არის. კი, ამ შემთხვევაში თუ მიჯაჭვულობა ბავშვს განვითარდა ბებიაზე, შეიძლება მშობლის ჩამნაცვლებელი ემოცია ბებიაზე ჩამნაცვლებელი ფიგურა იყოს. კი, თუმცა ამ დროს ბებია უნდა იყოს ისე გაცნობიერებული, რომ ის მოთხოვნილებები, რომელიც ბავშვს აქვს, მისცეს. კი, თუმცა მაინც იქნება რაღაცა ესეთი შიშნარევი კონტაქტი დედასთან, იმიტომ რომ მაინც არ არის ხელმისაწვდომი, ესე ვთქვა და ურთიერთობებზე აისახება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დედებმა განსაკუთრებით იზრუნონ საკუთარ თავზე და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკუთარ თავზე ზრუნვა ეგოიზმის სულაც არ არის, ეს არის ბავშვის მომავალზე ზრუნვა იმ გაგებით, რომ ჩამოვაყალიბოთ ზრდასრული ადამიანი, რომელსაც აქვს იმის უნარი, რომ არ დარჩეს ტოქსიკურ ურთიერთობებში, ხო? იმიტომ რომ ჩვენ თუ ტოქსიკურ ურთიერთობებში გავზარდეთ ბავშვი, აი დედამ თავისი ემოციური ფონი ვერ დაარეგულირა. მე უკვე ეს არასწორი მიდგომები ლეგალიზდება, ესე ვთქვათ, ბავშვის ფსიქიკაში და აქ ესევე მნიშვნელოვანია ის, რომ თუ ვთქვათ, დედები მუშაობენ, ხო? მნიშვნელოვანია არა ბავშვთან გატარებული დროის ხანგრძლივობა, არამედ კონტაქტის ხარისხი ზუსტად და შეიძლება ახლა შე რაც თქვი, შეიძლება არ იყოს მთელი დღე ფიზიკურად დედა ახლოს, მაგრამ დანაშაულის განცდით თუ ეკონტაქტება, შემდეგ ეს აფუჭებს ურთიერთობას, მაგრამ თუ ფიზიკურად
ფიზიკურად არ ვართ, მაგრამ რაც ვართ, ის პერიოდი ვართ. ტელეფონში არ ვარ. კი, არ ვსკროლავთ და გაღიზიანებულები არ ვართ, მაინც საკმარისი ხდება ხოლმე ეს კომუნიკაცია და ეს გამოცდილება. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შემდეგ იცით რა ხდება, რომ როგორაც გვეპყრობოდა ჩვენი მშობელი დედა ამ შემთხვევაში, ხო? შემდეგ ისე ვეპყრობით მე ჩვენ თავს და ისე მოპყრობას თვლით ლეგალურად სამყაროდან. ამიტომ ეს ძალიან როცა ვიცით, ხო? მამები რატო დამიჩაგრეთ ესე? როგორ? მამები რატო გვაჩვენეთ დამიჩაგრეთ? 19 ივნის არის მამების დღე. ანუ თავიდანვე ვახსენე რომ არ დაგვიჩაგრავს, მამას თავისი დამცველობითი ფუნქცია აქვს, დედას თუ აქვს ფუნქცია, ესე ვთქვათ, ფსიქოლოგიური უპირობო სიყვარულის, მიმღებლობის, მხარდაჭერის, მამას აქვს დაცულობის, უსაფრთხოების, სიძლიერის და აი ეს სტაბილურობის კომპონენტი. ასე რომ ორივეს ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს ცხადია და ამ შემთხვევაში ჩვენ ოჯახურ მიმართებაში მაინტერესებდა, ანუ რადგან ახსენე, ანუ ის ქცევასთან მიმართებაში მაინტერესებდა, თუ კი ეს იმეორებს მხოლოდ დედისას, თუ როგორ არის, ან წეღან რაც ახსენე, რომ ანუ ის ბავშვი იმეორებს იმ ქცევას, რომელიც და იმ დამოკიდებულებას და ნორმატივებს რა დამოკიდებულებას და ქცევას მას ჰქონდა დედასთან. მამასთან შემთხვევაში როგორ არის? ეგრე არ არის? ნუ მამა ხო განსაზღვრავს დედის ქცევას. მამის ქცევა დედის არ ქცევა. განსაზღვრავს დედის არა, ქცევას. მამის ქცევა და მამასთან ურთიერთობა დედის ხასიათს და ქცევას როგორ არ განსაზღვრავს? დედა რომ წყვილის წვიდად არის და ურთიერთობა კი ბატონო, წყვილის დინამიკა განსაზღვრავს როგორ რა ურთიერთობის ფორმას იღებს, მაგრამ ნახეთ ჩვენ, ნუ ამ შემთხვევაში უფრო ბაჩოს კითხვას რო გავყოთ, კი მშობლის ზოგადად დამოკიდებულება, თუმცა მე არის ხოლმე რომ დედა რო აკრიტიკ რაღაცა შენიშვნას აძლევს, მამაც თუ წყვილს შორის ესეთი შეთანხმებული ურთიერთობა, მამაც იგივე რაღაცაზე აკრიტიკებს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ აქ ერთია რომ შეთანხმებული იყოს წყვილის კონტაქტი, იმიტომ რომ მე ეგეც კი შფოთვას იწევს, რომ აბსოლუტურად განსხვავებული დამოკიდებულება თუ აქვს ახლა დედასთან, დედის ქცევა თუ სხვაა და მამის ქცევა სხვა, ბავშვი აქაც ორმაგ შეიძლება შულთან მიმართებაში, მაგრამ ზოგადად ქცევა დამოუკიდებლად როგორც დედის და დამოუკიდებლად როგორც მამის. არა, ნახე მაშინ არასწორად გადმოვეცი. ანუ თუ ჩვენ მაგალითად მშობელი ბავშვთან მიმართებაში ვიყენებთ რაღაცა დამოკიდებულების ფორმას, თქვათ, წახალისების რაღაცა ტიპს, კრიტიკის რაღაცა ტიპს, ხო? შემდეგ მშობლების როლი რომ მცირდებას დასრულ ასაკში ჩვენვე ვართ ჩვენი თავის ისეთივე მშობელი, როგორი მშობელიც, ანუ როგორი დამოკიდებულებას ჰქონდა ჩვენს მშობელს ჩვენდამე. ანუ თუ მუდმივად მაკრიტიკებდნენ, მე თვითონ ხვდები საკუთარი თავის მაკრიტიკებელი და თუ მშობელი მე მხარს მიჭერს, მახალისებს და ესე ვთქვათ, ჩემს წინსვლაზე არიან ორიენტირებული, მე თვითონაც ეგეთი მხარდამჭერი ადამიანის დასრული ხვდები საკუთარი თავისთვის. კი, მე თვითონ ხვდები ისეთი მშობლის ტიპი, აქ მართალი ხარ, მარტო დედა და მამა ამ შემთხვევაში ცალ-ცალკე არ არის. მე თვითონ ხვდები ისეთი მშობლის ტიპი საკუთარი თავისთვის, ანუ ისეთი მხარდამჭერიან, მაკრიტიკებელი ან რაღაცა შემგულიანებელი ან ასე შემდეგ, როგორი გამოცდილებაც მაქვს მე ოჯახიდან, ხო? აი მე თუ აღმიქვამდა ოჯახი რომ რაღაცა ყველაფერი შემიძლია, მე თვითონ ამ იდეოლოგიით ვარ და მეც ჩემ თავს ვეუბნები რომ ყველაფერი შემიძლია, მაგრამ თუ მშობლის ემოცია იყო მშფოთვარე და აი ვაიმე ეხა შენ რამე არ დაგემართოს და ასე შემდეგ, მე თვითონაც ეგეთი ტიპის დიალოგში შევდივარ საკუთარ თავთან. ხო, კი, ამიტომ ცოტა ძალიან რთულია ხა ფსიქოლოგიურად გავმიჯნოთ დედის და მამის ესეთი დამოკიდებულება, მაგრამ ემოციური ცვლილება დედის როცა ბავშვი ჩდება ოჯახში, ხო, დედის მხრიდან უფრო ძაფრად აღიქმება მხოლოდ მინიმუმ, იმიტომ რომ ფიზიოლოგიური და კონტაქტი მეტია, კავშირი. კონტაქტიც მეტია და ცვლილება ხდება ფიზიკურად, ხო? აი ჰორმონალურ დონეზე და ამიტომ ეს ემოციური სტაბილურობა საფრთხეს უფრო დედის როლში არის ვიდრე მამის როლში, იმიტომ რომ რა ვიცი, იქ ჰორმონების ცვლილება ხდება, იქ რაღაცა დროის ცვლილება ხდება, ასე რომ თუ ჩვენ აი ამ სიმყუდროვეზე ვქმნით, ხო, აი წყვილი როგორც ქმნის, შემდეგ დედის მხარდაჭერას ვახდენთ ეკოლოგიურად, ეს არის ერთადერთი უპირობო გარანტია იმისი, რომ ის ბავშვი და ის ადამიანი გაიზრდება ფსიქოლოგიურად ჯანსაღ პიროვნებად ჩამოყალიბდება. კი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ოჯახში შიგნით ვიზრუნოთ ერთმანეთის რაღაცა ბედნიერ და ხალისიან და რესურსულ მდგომარეობაზე და ეს პირველ რიგში დედების და ალბათ მე ყველაფერი მაინც გამოცდილებასაც მოაქვს, ასე მგონია, რადგანაც აი
დაკურებული ვარ, რომ ოჯახები, სადაც მრავალშვილიანი ოჯახები არიან, ბევრი შვილი ყავთ, ისინი ბევრად უფრო მშვიდები, ბევრად უფრო გაწონასწორებულები. დედებიც რაღაცნაირი ძალიან მშვიდები არიან და ბავშვებიც რაღაც ერთმანეთზე უფრო მზრუნველები. ანუ დაკურებული ვარ, რომ თუმცა მოდი ერთ სიტყვის სანამ აი ერთია რომ ტენდენცია და ეს მიღებულია, ოღონდ არ ვიყოთ სტერეოტიპების ესე ვთქვათ გავლენის ქვეშ. თუ მე ვგრძნობ რომ ერთი ბავშვი ჩემთვის ემოციურად რთულია, ვიზრუნოთ უკვე საკუთარ თავზე, ხო? იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა ირმა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის, ძალიან ბევრი კითხვა და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ინტერესი დამიკმაყოფილა და ვიცოდი, იმიტომ რომ დრო შესაბამისად არ გვეყოფოდა, ამიტომ ის დრო, რომელიც გქონდა განსაზღვრული, მგონია რომ ძალიან ნაყოფიერად გამოვიყენეთ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. და ასევე ვფიქრობთ, ჩემო ბაჭო, რომ 19 ივნის არის მამების დღე და შემდეგ ჩვენ 21-ში ვართ ეთერში და აუცილებლად მამებს დაეცმობა ირმას რუბრიკა. ის რომელ რიცხვში არის ეთერში ეგეც მე აქ უკვე ყველაფერი. ბრავო. ესე იგი ახლა რისი დროც დადგა, ეს არის სპორტული ამბების დრო ჩვენს ეთერში. რა თქმა უნდა, ტრადიციულად ჩვენი გიორგი დარჯანია წარუწყობა ჩვენ სპორტულ რუბრიკას. გიორგი დღეს სტუდიაში არ არის, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ იგი მეკლდეურთა ეროვნულ ფედერაციაში იმყოფება და ხედავ გიორგი როგორ ფორმაში ხარ, რას გვთავაზობ, რაზე გვესაუბრობი და რას გვეპირებ დღეს? დილამშვიდობის გიორგი, მოგესალმები. აცოცდი უკვე? როგორ ხართ ხატია ბაჭო, როგორ მინდა ვიყო თქვენთან ერთად, უпростоროდ როგორ მინდა რომ თქვენ იყოთ ჩემთან ერთად, იქ სადაც ახლა მე ვარ, აი ამ ხელოვნური კლდეების გარემოცვაში. ახლა მე ვარ, როგორც ხატია შენ თქვი, საქართველოს ეროვნულ მეკლდეურთა ფედერაციაში. და ვაპირებ გავაკეთო ის, რაც ცხოვრებაში არასდროს არ გამიკეთებია, ანუ ავცოცდე ამ კედლებზე. ოღონდ ამაზე არა, ეს არის ყველაზე რთული კედელი, უფრო შედარებით მსუბუქ კედელზე და მე მეგზურობას გამიწევს ულამაზესი ელენე კეკელიძე. ელენე, გამარჯობა. ჯერ მოდი მაყურებელს ავუხსნათ რაღაცეები, ხო? ალბათ ისეთი ყველაზე ხშირად დასმული კითხვა არის, რა განსხვავებაა მეკლდეურობას და ალპინიზმს შორის? ისევე მწვერვალებზე ასვლას, ყინულზე ცოცვას, ასე ვთქვათ, dry toolings და სხვადასხვა ელემენტებს. ცოცვას რაც ეხება, აქ მხოლოდ გვიწევს კლდეზე ასვლა, ან ამასაც სხვადასხვა სახეობებია? სხვადასხვა სახეობებია. აი მაგალითად მე მგონია რომ ყველა ერთი უბრალოდ სირთულეებია მგონია განსხვავებული, თორე ყველაფერი ერთი და იგივე, ანუ სხვადასხვა რაღაც დისციპლინებიც არის? ზედა დაზღვევით საცოცი კედელი არის ანუ გამზადებული. უკვე ჩამოკიდებულია ზევით დაზღვევის თოკი, აქ ვაპირებ სხვათაშორის. შემიძლიათ ხატია ბაჭო გაჩვენოთ, უკვე მომზადებული ვარ. სპეციალური ფეხსაცმელით ჩამაცვეს აქ, რომელიც გიჭერს და მithmes რომ ეგრე უნდა იყოს, უნდა გიჭერდეს, აი ძალიან მჭიდროდ უნდა კონდეს ფეხზე მოდგმული სპეციალური ეს ფეხსაცმელი. ანუ უნდა გაწუხებდეს ისე რომ სწრაფად ახვიდე კლდეზე. აი ასეთი ჩანთაც მომცეს, სადაც აი მაგნეზია. არის მაგნეზია, ეს ის არის ძალოსნები რომ ხელებს იმაშვებიან, აი ასეთი თეთრი ფხნილით რომ მოჭიდება კარგი კონდეს. კარგი, ელენე, მითხარი. მოკლედ ეს არის ზედა დაზღვევა. კი ბატონო, სადგური ზევით უკვე გამზადებული არის და თოკიოს ორივე ბოლო არის ჩამოშვებული და შეგიძლიათ პირდაპირ მაგრამ ხედავ არის კედელი, სადაც მსგავსი არაფერი არ არის. კი ბატონო. აი აქ რა ხდება? ეს სხვა სტილის ცოცვას მოიცავს, კი ბატონო. აი ეს კედელი. სადაც დაზღვევა არ არის. აქ რა უნდა გავაკეთო? აქ კამარში ვიბავთ თოკს. ხო? და თოკი აგვაქვს ქვევიდან. ანუ კი არა, ეკიდები შენი თოკი შენ თვითონ ვიაგა. კი ბატონო, აი აქ რო არის კარაბინები, ამ კარაბინებში ვაგდებთ. ჩვენს ქვევით არის დამზღვევი და სხვა ზღვევით, რა თქმა უნდა. ანუ მე რომ მაგალითად უნდა ჩამოვაცვა ამ კარაბინის თოკი და ამას ხელი გამეშვეს, ამოქმედდება დედამიწის მიზიდულობის ზალა ამოქმედდება. თუმცა იატაკს ვერ ავწდები. კარგი, კიდევ ერთი ხშირად დასმული კითხვა. გუშინ საღამოს სახლში რო ვთქვი, რომ კლდეზე უნდა ავცოცდე მეთქი. პირველ რიგში რას მკითხეს ოჯახის წევრებმა, თოკი ხო გაგიძლევს? კი ბატონო, გაგიძლევთ აუცილებლად. ვარ საკმაოდ მძიმეწონიანი, არ მაქვს არანაირი გამოცდილება, ნულოვანი გამოცდილება. რას მირჩევ?
პირველ რიგში ამით არ არ ვიცი. შეგეშინდეთ. ამით არ ვიცი. კარგი, არ უნდა შემეშინდეს. ეს პირველი გაკვეთილი. აუცილებელი არის თავდაჯერებულობა. ვარ თავდაჯერებული. აუცილებელია ინფორმირებულობა, იმიტომ რომ ძირთადად იმიტომ ეშინიათ ხოლმე რომ არ იციან რა წონას უძლებს, ის რომ მარტივად არ ტყდება, არც თოკი, არც ანუ არ კარაბინი. გამიტყდება არც ერთ არა. ვარიანტში. არა, ძალიან მყარი და- მასალისგან არის გაკეთებული. ძალა რაზე მოდის პირველ რიგში, ხელზე თუ ფეხზე? ძირითადად ცოცვას თავიდან რო იწყებენ, უფრო ხელებით ცდილობენ ხოლმე აი მე ხომ ასვლას. ალბათ მგონია რომ ხელში, მეც ეგრე შეიძლება კი, მგონია. თავიდან რამოდენიმე მაგრამ არ ფეხებით? კი ბატონო, ფეხებით ჯობია, იმიტომ რომ ადამიანები ვარ მეტი და ძალა ფეხებით გვაქვს დავდივართ, ხო? ფეხებში, კი ბატონო. გასაგებია. ცადოთ? ცადოთ. ეს უნდა ჩამობათ? კი ბატონო. ხატია. ბატონო, ეს არის ჩემი პირველი გამოცდილება, ჩემს ასაკში, ჩემი წონით და ვეცდები რომ არ ჩამოვარდე, მაგრამ თუ ჩამოვარდები, მე მგონია რომ ესეც არ იქნება პრობლემა, იმიტომ რომ გაგიძლებთ. დაცვა მიკეთია დარწმუნებული ვარ, რომ არ ჩამოვარდები ჩემო გიორგი. როგორც ელენე მეუბნება, არანაირი საფრთხე არ მემუქრება. თუმცა ვნახოთ. დაველოდოთ. მოკლედ ელენე მე მაინც დაშვება უფრო მაინტერესებს. გამ პირველ ნაბიჯს. კი ბატონო, შეეცადეთ ფეხი დადგათ სწორად, იმიტომ რომ მოძრაობაში გაგიმარტივდებათ ფეხის შეცვლა. ვაიმე, გიორგი, შენი ფეხებზე ცი. დაიტანოთ მეტი ძალა. გიორგი. ნახე როგორ სწრაფად. სპაიდერმენი ხო კარგად არა მივდით, ჩვენი კარგი. გიორგი? კარგად მივდივარ ელენე? კი. ფეხი სწორად. მაქსიმალურად. აი აქ ცოტა მგონი გავიჭედე, არა? არა უშავს. ეხლა ქება არ გაწყინოს. ასე მაღლა არასდროს არსად არ ავსულვარ. ეს არის გულწრფელად მინდა ვთქვა ჩემი პირველი ამგვარი გამოცდილება. რა ნიჭიერია ეს ბიჭი, ხედავ სადავიდა? ინსტრუქტორებმა ამასვლის წინ მითხრეს, შეეცადეო ძირს არ გადმოიხედო, იმიტომ რომ ზოგ ადამიანს აქვს შიშიო ძირს ქვევით გადმოხედვისო. როცა ადიხარ, მაგრამ მოდი ხედე და მე და გადმოვიხედები. ეგ თავიდან უნდა გეფიქრა, ჩემო გიორგი, რისი შიში ქონდა და რისი არა. იქ რომ მიდიოდი იმ სიმაღლეზე. აი ეგ უკვე გამიჭირდა ფეხი სად დავდგა? რასე ის რა არის? სრიალა ფეხს არაზეცდე? არა. მიშეთია. არა, გიორგი, არ მეგონი აქ უნდა სპაიდერმენი. დავჩერდე. იმიტომ რომ უკვე პირველი გამოცდილებისთვის მიდი შეგიძლია, მიდი. შემიძლია ხელი გაუშვა? არა, ხელი არ გაუშვათ ხო? მე ხო თქვი ყველაზე მეტად დაშვება მაინტერესებს თქო. აი დადგა ის მომენტი. ხატია. ბატონო. ბაჭო, მინდა გითხრათ, რომ არის წარმოუდგენელი ადრენალინი. სასაურია არის დიდი კი. სიამოვნება. შეგიძლიათ დანიშნოთ უკვე. იმიტომ რომ ნამდვილად არ მეგონა თუ ჩემს ასაკში აბსოლუტურად გამოუცდელი ამას გავბედავდი და ამას შევძლებდი. და გიორგი, იცი რა ასე რომ მაინტერესებს, ესე რატო მინდა გირჩიოთ. დაეშვი? აი შენით რატო არ ჩამოხვედი? ვთქვათ ისევ იგივე გზა რატო არ გაიარე? შავს. არ გესმის ჩემი? ალბათ რაღაც გამოცდილება ჭირდება, ძალიან დიდი კარგია. მადლობა ამისთვის. ყაჩა. მითხარით, აი კიდე ეს საკითხი. ბევრჯერ მსმენია, და ეხლა მგონია რომ ეგეთი რაღაცაა, რომ ასკვა თითქოს უფრო იადვილია და ჩამოსვლაზე ცოტა უფრო სანერვიულოა რა. კი, იმიტომ რომ არ იცი რა სელოდო, მით უმეტეს პირველად თუ ცოცავ, გეშინია ხელის გაშვების, გეშინია იმის რომ კარგავ კონტროლს, მაგრამ სანერვიულო არაფერი არ არის, მთავარია. დაზღვევაზე გვიდგას გამოცდილი ინსტრუქტორი. მე როცა აქ მოვედი, აი ეს ადამიანი გამხდა აი სულკენ წეროში. რატო შეგვიძლია კამერა ავიტანოთ ზევით? აი სულკენ წეროში დამხდა ეს კაცი. რამდენი მეტრია გიორგი? გარშეც დამხდი. სულკენ წერო ქონდა, მაგრამ თავიდან არავინ გაზღვევდა. იმდენად კი. კარგი, თვითონ მომიყევი. რატო გადაწყვიტე ამ სახეობით დაინტერესება? ბეკლურობით. რომ მითხრა. შენი ცხოვრების წესია ეს თუ რა არის? თავიდან რომ გავიგე მეკლდეურობის შესახებ, უბრალოდ გასართობად მინდოდა, მაგრამ მე უკვე ისეთ სპორტად გადამექცა, რომ ჩემი ცხოვრების ნაწილი გახდა. ანუ დილას დგები, მოდიხარ აქ და ვარჯიშობ. აი ადიხარ იქ სადღაც კენწეროში და არ გბეზრდება რაც თავარია.
ძალიან მაგარია. კარგი, დიდი მადლობა. ელენე, მოდი გავაგრძელოთ ჩვენთან საუბარი. კი ბატონო. პირველი გონი კარგად გამომივიდა, ხო? შენივრად, კი. გოგოები ბევრი ხართ, ვინც ამ სპორტით ხართ ამ დაინტერესებულები? ბოლო დროს იმატა რაოდენობამ, რაც ძალიან სასიხარულო არის. ვისურვებდი კიდევ უფრო მეტი გოგო ჩართული იყო, მაგრამ დროთა განმავლობაში ხალხი გაეცნობა ამ სპორტს. ხო. და გოგოების რაოდენობაც მოიმატა. ძალიან მაგარია და ბავშვებზე რა ხდება? კი ბატონო, ბავშვებს ხშირად უნიშნავენ ხოლმე. იმისთვის რომ სწორად გავითარდეს ხერხემალი, ჩაერთოს ყველა კუნთი. ბავშვებისთვის ეს რა თქმა უნდა საბავშვო ჯერ არ არის. საბავშვო კუთხე არის აქეთ, ხო? მოდი წავიდეთ აქეთ. კი ბატონო. აი ეს არის საბავშვო სტენდი. ეს ნაწილი არის საბავშვო, ეს არ არის საბავშვო. თან აქ არის აი უკვე რბილია, აქ კი ბატონო. ანუ არანაირი საფრთხე იმისი რომ ბავშვი შეიძლება ჩამოვარდეს არ არსებობს. კედელით შედარებით დაბალია და მე როგორც წავიკითხე გუშინ აქ რო ვემზადებოდი ამ გადაცემისთვის ლიტერატურას გავეცანი, აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებს უნიშნავენ ხოლმე აი ამ სპორტს. რატო? კი ბატონო. იმისთვის რომ დაეხმაროს უკეთ ინტეგრირება საზოგადოებაში, მოემატოთ თავდაჯერებულობა, ანუ შეძლონ სწორად კონტაქტი ადამიანებთან, ფიზიკური ძალა მოემატონ და ასე შემდეგ. ანუ ყველანაირად კარგ გავლენას ახდენს ბავშვის ფსიქიკაზე და ფიზიკურ განვითარებაზე ეს სპორტი ხელს. მე ნახე ამ დარბაზის გარდა აქ არის გარეთა კედელზე, ქუჩაში არის პირდაპირ კედელზე უზარმაზარი სტენდი, უბრალოდ ეხლა ძალიან ცუდია მინდია, გონი თოვლის კი მოდის და აქედან გამომდინარე გარეთ მოდი არ ვცადოთ აცვა. აქ შეჯიბრებები იმართება სისწრაფეზე, ხო ჩვეულებრივად გაქვთ ტურნირები. კი ბატონო, გვაქვს ხოლმე გარეთ რა კედელიც არის, ეს არის სწრაფი ცოცვისთვის განკუთვნილი. ეს კონკრეტული კედელი არის ბოლდერინგის კედელი. ანუ ბოლდერინგში რა განსხვავება ბოლდერინგი და სწრაფი ცოცვა რა განსხვავება? სწრაფი ცოცვის დროს სწრაფად ვცოცავთ. ხო, მაგალითად ბოლდერინგი რა არის? ბოლდერინგის დროს, ანუ შედარებით დაბალი კედელი არის და ჩვენს ქვევით არის დაგებული სპეციალური რბილი მატრასი. რომ არ დავზიანდეთ. ეს ნაწილი კონკრეტულად კი. იქეთა ნაწილი უკვე დიდებისთვის არის განკუთვნილი. და თან მოდი ესეც შეგვიძლია ვნახოთ. აქეთა კედელი არის დახრილი. კი ბატონო. ანუ დახრილი და ძალიან რთულია, ჩემი აზრით ძალიან რთულებს, კი, მეტად რთულებს საწვას. ეს არ არის საბავშვო. საბავშვო, ხო, მივხვდი, იმიტომ რომ რადგან დახრილია ძალიან რთული აქ აბობღება. მაგრამ მე მგონი არის აი ძალიან საინტერესო სახეობა და აი მე მაგალითად სიამოვნებით კიდევ შვენიერი გვესტუმრეთ ნებისმიერ დროს მოგბრძანდით მოხარული ვქნებით. ჩემი ასაკის ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ გამოცდილება. მაგრამ უსვათ აი ხლა ისეთი ადრენალინი იყო ჩემთვის, აი აცოცება და შემდეგ იმ მაღალი სიმაღლიდან გადმოხტომა, რომ სიამოვნებით კიდევ ვწდიდი. კი ბატონო. ანუ შეუძლიათ მე რომ მოვიდეთ პროფესიონალი, ასე ვთქვათ. აი იმ კედელზე რამდენ ხანში ავცოცდები? კარგი ვარჯიშით, სერიოზული ვარჯიშით. სერიოზული ვარჯიშით. ჩემს ასაკში, ჩემი ჭარბიწონით თავიდან ბოლომდე დამოკიდებულია თქვენს მონდომებაზე. კი ბატონო. რა თქმა უნდა, ტრენერი დაგაკვირდებათ, შეგხედავთ, როგორ ითვისებთ ცოცვას. ნიჭიერი ვარ თუ არა? ნიჭიერი ხართ თუ არა? ესე ვერ გეტყვით ნამდვილად. მე ვიტყოდი ალბათ 3 თვეს. 3 თვე. დაახლოებით, ეს ჩემი სუბიექტური აზრი არის. იქ ადიხარ, ხო? კი. ბოლომდე. კი. და არ გეშინია. თავიდან ძალიან მეშინოდა. მაგრამ დროთა განმავლობაში მივხვდი, რომ საერთოდ არაფერი არ არის და მივეჩვიე. მე მარტო ფიზიკური მომზადება არ არის საკმარისი, გჭირდება. რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა. აი, მოდი ეს ავხსნათ, რომ რაში მჭირდება, იმიტომ შეიძლება ადამიანი ფიქრობს, რომ თავარია მოეჭიდო და ფეხი სწორად დაადგა, მაგრამ ამ დროს რა ხდება, ტვინი როგორ მუშაობს? პირველ რიგში თავისთავად ვიძაბებით და ანუ გონების საშუალებით უნდა მოვერიოთ ამ შიშს. კიდევ სადამ ცოცვას დავიწყებთ, წინასწარ უნდა განსაზღვროთ საჭიდების განლაგება. ანუ მარშრუტი რეალურად თავიდანვე უნდა გონებაში წარმოიდგინა, ხო? ალპინისტშიც ეგრეა, ხო? მაგას უბრალოდ თვალდახოჭული ხო არ მიდიხარ არა, იქ წინასწარ გაქვს რაღაცები განსაზღვრული და ამას გონებრივი მომზადება ჭირდება. კი ბატონო, ალპინიზმი საკმაოდ რთული და ისეთი სპორტი არის. კარგი. ელენე, ძალიან დიდი მადლობა. ხატია, ბაჩო. აი ესეთი უშვენიერესი ელენე წარმოგიდგინეთ დღეს, ელენე კეკელიძე. გამარჯობა. სპორტის პროფესიონალი, როგორც გითხარით, არის
მეკლდეული ელენი არის ალპინისტი, ელენე ცხენოსნობით არის დაკავებული, აირსოფტით არის მოკლედ ყველაფერი რაც არის ექსტრიმთან დაკავშირებული, აი იმი ყველაფრით არის მშვენიერესი ელენე. ელენეს გადაეცი ჩვენგან დიდი პატივისცემა და ჩემი ჩართვა და მომდევნო შაბათს იმედი მაქვს რომ უკვე სტუდიაში შემოგიერთდებით. გელოდებით. ელენეს ჩვენგან გადაეცი რომ კეთილი შურით გშურს ცოტა, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ ეგ არ შეგვიძლია, მაგრამ აუცილებლად ვესტუმრებით და მოვიდეს ხატია. ხატია გელოდებით. გიორგი, შენ ახალი სახელი გაქვს. ვცადოთ ერთად ასვლა. შენ ახალი სახელი გაქვს სპაიდერმენი ხარ ამიერიდან. მადლობა დიდი. წარმატებები გიორგი, ჯერ ხატიამ რეაბილიტაცია უნდა გაიაროს და მე თუ დაძლევს უკვე რეაბილიტაციის შემდეგ უკვე სიმაღლის მალის მერე ჩემო ბაჭო. მე მგონი რომ გესტუმრება ხო არის აი აუცილებლად, ესე იგი 2 მერწყული და 1 ლომი. გესმით? დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში მარიამ როინიშვილის რუბრიკით, არაჩვეულებრივი რუბრიკით, დილამშვიდობის მარიამ, მე დაგითმობ დროსაც და ეთერსაც, რომ წარადგინო შენი სტუმარი და თემა. აუცილებლად და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, ამ შესაძლებლობისთვის და აუცილებლად წარვადგე, რა თქმა უნდა, თემასაც და ჩემს არაჩვეულებრივ სტუმარსაც. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ხო, იცი, ჩვენმა ტელემაყურებელმა რა თქმა უნდა იცის, რომ ჩემი რუბრიკა მუსიკალურია და მუსიკას ვუძღვნიდით ყოველთვის. დღესაც რა თქმა უნდა გვერდს არ ავუვლით, თუმცა და ხელოვნება ზოგადად გვერდს არ ავუვლი, მაგრამ მოცემული მდგომარეობიდან გამომდინარე ჩვენ ბოლო პერიოდია, ბოლო ეთერებია. არ გვემღერება. სამწუხაროდ არ გვემღერება. ნამდვილად არ გვემღერება, არც გვაქვს საქმე აი ახლა ამ შემთხვევაში სამღერად და შესაბამისად ვსაუბრობთ იმაზე, რაც უბრალოდ მოსვენებას არ გვაძლევს, უბრალოდ ძალიან ბევრი გვაქვს სასაუბრო და სალაპარაკო, ჩვენი პოზიცია დაასაფიქსირებელი და აქედან გამომდინარე სწორედ რა თქმა უნდა ვერც დღეს ავუვლიდი იმ ყველაფერს გვერდს, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში და შესაბამისად მე ძალიან საინტერესო ადამიანი მოვიწვიე დღევანდელი ჩემი რუბრიკის, ასე ვთქვათ, სტუმარი გახლავთ ადამიანი, რომელიც არის თავად ხელოვნების მკვლევარია და მის კვლევებს ძალიან ბევრი ქართველი სახელისა და გვარის, ასე ვთქვათ, წარმოჩინება უკავშირდება და გაცნობა უკავშირდება. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მისი არაერთი ასეთი აღმოჩენის მომსწრე ვარ და ვიცი, თუმცა ბევრი რამ მართლა მეც არ ვიცი და იმდენად საინტერესო არ ახლა ჩვენ კადის მიღმაც ვსაუბრობდით, რომ ნამდვილად რთულია იმ დროში ლაშა გასვიანია დღეს ჩემი სტუმარი, რადგან სახელი მოხსენე პირდაპირ დილამშვიდობის ლაშა. წამომცდა, ცალკე მინდოდა რომ მე თქვა, რა თქმა უნდა, სახელი აგვარი, მაგრამ ლაშას კვლევები იმდენად საინტერესოა, იმდენად დიდ საქმეს აკეთებს ის საქართველოსთვის მართლა, რომ რთულია იმ დროში ჩავეტიო, რადგან ჩემს რუბრიკას აქვს მინიჭებული, თუმცა ყველანაირად ვეცდები, რომ ლაშას პერსონა დაგანახოთ, იმიტომ რომ მართლა უდიდეს საქმეს აკეთებს. ის სახლიდან ჩუმად თავისთვის დღეს რა თქმა უნდა ყველა გარეთ ვართ, ერთად ვდგავართ, ერთ ხაზზე, ერთ ფრონტზე, ასე ვთქვათ, ვიბრწვით მშვიდობიანად, მაგრამ ლაშა არის ის ადამიანი, რომელიც დიახ, სულ სხვანაირად უდგას საქართველოს გვერდით და კიდევ აბსოლუტურად სხვა კუთხით დაგვანახებს, დარწმუნებული ვარ იმ ყველაფერს, რასაც აკეთებს, იმიტომ რომ ლაშა ჩვენ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ იმას, რომ ის თემები, რაც ხდება და ის რაც ხდება ზოგადად საქართველოს და ჩვენს ქვეყანაში, ძალიან მე სულ ვავლებ პარალელებს მაინც, იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოდის, იმიტომ რომ ეს ამ პარალელებმა მოგვიყვანა დღეს იმ ყველაფერამდე, სადამდეც ვართ მოსულები, იმიტომ რომ დღეს ეს ყველაფერი არ დაწყებულა, ეს დაიწყო ძალიან დიდი ხნის წინ და შენ როგორც მკვლევარი სწორედ მინდა რომ აი იქიდან მოყოლებული დავიწყოთ ეს ყველაფერი და სწორედ პარალელებით დავიწყოთ და შემდეგ უკვე ინფორმირება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხომ ამბობენ რომ ადამიანები შეცდომებზე სწავლობენ და ეს ხომ შეცდომებია ზუსტად რამაც ხდება მოგვიყვარა და ბევრმა არ იცის სამწუხაროდ ეს დეტალები და აი ეს მაგალითები კიდევ ერთხელ იქნება ადამიანებს. კი ბატონო, ასე. მოგესალმები ლაშა და ძალიან დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად ხართ. თქვენთან როგორ სტუმრად, მე ამ ტელევიზიაზე პირველად ვარ და ძალიან დიდი მადლობა მარიამს თქვენ ინტერესისთვის.
და ნამდვილად აი როგორი მდგომარეობა იცით, აი საიდან რო დაიწყო ლაპარაკი რო არ იცი, მაგრამ კი იცი რა თქმა უნდა, საიდან დაიწყო, მაგრამ აი რა და როგორ არის, რომელ ერთს შეაწყო შენი სიტყვა, აი რომელ ერთ ადამიანს გაუმართო ხელი, აი ეს უდანაშაულო ადამიანები, რომლებიც სრულიად უდანაშაულო ადამიანები, ჩემი თაობის წარმომადგენლები, ახალგაზრდები, მსახიობები იქნებიან თუ ჟურნალისტები იქნებიან, რომ ციხეში არიან. და შენ არა გაქვს, აი ეხლა შენ კვლევები ახსენე ჩემი მარიამ და არც მაქვს იცი სურვილი რომ აი დავჯდე და რაღაცა მურმა ლებანიძის ლექსი მახსენდება ხოლმე სულ დრო რა დროს ლექსია მოუკვდა პატრონი ხმით შემოვარდნა ელექტრობატონიო და აი ზუსტად აი რაღაცა კვლევების დრო კი არა მე მგონი მართლა ურთიერთ თანადგომის და გამხნევების დრო არის და ძალიან რაღაც რთული პერიოდის გავლა გვიწევს განსაკუთრებით ჩემ თაობას რომლებსაც ეს საბჭოთა მარწუხები ჩვენ არ გამოგვივლია და შენი თაობაც ჩვენ ნუ ყველა ასე ვთქვათ და ვიცით ამ თავისუფლების ფასი რა არის და აი შენი თქმის არ იყოს მარიამ თუნდაც აი ჩემი კვლევები მე რაც გავაკეთე ხო თავისუფლების წილი ძალიან დიდია ამაში, იმიტომ რომ მე თბილისიდან გავუსვლელად ისეთ ინფორმაციებს მივაგენი ევროპულ არქივებში, რომ ალბათ სხვა დროს ადგილზე ჩასვლა იქნებოდა საჭირო. და ზუსტად ამაში არის თავისუფლების ფასი და ცივილიზებულ დასავლურ სამყაროსთან მჭიდროდ ურთიერთობის ფასი, რომ შენ შეგიძლია შორი დისტანციიდან იგრძნო თავი მათ ნაწილად და ეს იყოს ძალიან იოლი. იოლი იყოს დაშვება ელექტრონულ არქივებში, რომლებიც ევროპაში არის ისეთი მოწესრიგებული, ევროპული უმაღლესი განათლება და უნივერსიტეტები, რომლებიც მეცნიერ მკვლევარებს უქმნიან ყველანაირ პირობას, რომ სოფლიოს ნებისმიერ წერტილში ჩავიდნენ, იკვლიონ, დააფინანსონ, რაც საქართველოში სამწუხაროდ ნაკლებად არის და რაღაც ისე მიდის საქმე, რომ ღმერთმა არქნას ყველაფერი, იმიტომ რომ როგორც ვიცი თუ არ ვწდები გერმანიამ რაღაც შეაჩერა კიდევაც და აპირებენ შეჩერებას რომ უმაღლესი განათლების სფეროში შეაჩერეს. დიახ, რაღაც თანამშრომლობა ღმერთმა არქნას ეს იქნება ჩვენ ნამდვილად ვერ გამოვალთ იმ დიდი უბსკოლიდან, რასაც თავი დააღწია საქართველოს თუნდაც აი იმ საბჭოთა მარწუხებს და ყველას ჩვენ გვეგონა რომ ეს მონსტრი მკვდარი იყო თურმე, მაგრამ არ ყოფილა ესე. ცოცხალი არის და არანაირად არ უნდა დავიხიოთ უკან პირიქით ყველანაირად მზად უნდა ვიყოთ რომ ყველა ფრონტზე ვისაც რა შეუძლია მე მაგალითად მეცნიერებაში თუ ვიღაცა სადღაც ნებისმიერ ფრონტზე რომ ჩვენ გავაგებინოთ რომ საქართველო არის და არსებობს და ჩვენ ევროპული ცივილიზაციის ნაწილი ვართ. აი სწორედ ამაზე ვიტყვი რომ ხაზი გაგესვა შენს კვლევებში ძალიან ხშირი, ასე ვთქვათ, ხშირად ფიგურირებს ევროპა საქართველოსთან მიმართებაში. აი ესეც მინდა რომ ეს დეტალი აუცილებლად მოვყვეთ, თუნდაც რომელიმე ისტორიიდან, რომ რამდენად დიდი კავშირი ქონდა ყოველთვის ევროპასთან საქართველოს და ქართულს. ნამდვილად ძალიან დიდი და ზუსტად ეგ არის რო არ სიამოვნებს ალბათ ჩვენი ქვეყნის ავის მსურველებს. რა თქმა უნდა. რომ საქართველოს ყოველთვის იყო ისტორიულად ევროპული ცივილიზაციის არათუ ნაწილი, არამედ აქედან მე ვიტყოდი რომ აქედან დაიწყო ზოგადად ევროპული ცივილიზაციის აკვანი სწორედ საქართველოში დაიწყო და ყველამ ძალიან კარგად იცის დიდი გერმანელი ფილოსოფოსის ჰეგელის სიტყვები რომ სოფლიოში თუ რაიმე წინსვლა ხდებოდა სწორედ კავკასიური რასის წყალობით და ქართველების ძალიან დიდი დამსახურებით ხდებოდა ეს ყველაფერი და ის რომ მაგალითად თქვენ ქართველი ქალები აღიარებული ხართ სოფლიოში ულამაზეს ქალებად ამაშიც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის გერმანელ მეცნიერს ფრიდრიხ ბლუმენბახს, რომელმაც ქართველი ქალის თავის ქალა გამოიკვლია და ამის მიხედვით დაასკვნა, რომ ქართველი ქალები თავიანთი სილამაზით და პროპორციულობით არიან მსოფლიოში ულამაზესი ქალბატონები. უფრო კარგად დაიწყე, ესთან მარტი დაიწყო და გეკუთვნის ეს ამბავი. ნამდვილად გეკუთვნის კიდევაც და ამისი მტკიცებულებაც არსებობს, იმიტომ რომ მე მაგალითად, როდესაც დავჯდები ხოლმე ჩემი ბებიების ფოტოალბომს გადავათვალიერებ, იგივე აი როდესაც მაგალითად მარიამის ბაბუების ფოტოებიც რო ვნახე, თქვენიც დარწმუნებული ვარ ხატია ძველი კოლხები. აგერ სამეგრელოს ულამაზესი ხალხი არიან. და ის რომ ულამაზესი ხალხი არიან, სწორედ ევროპელებმა აღიარეს ეს. და ევროპელებმა გვითხრეს და არა სხვა ერის წარმომადგენლება. ეხლა ამ ერებში ვის ვიგულისხმება არ არის ძნელი გამოსაცნობი ალბათ, ხო? ისინი პირიქით ყველაფერს აკეთებენ, რომ ჩაახშონ, მოსყონ, გვაგრძნობინონ თავი დაკომპლექსებულ ერად, რომ ჩვენ ხაჭაპურის გამოცხობის და ხინკლის და ცეკვათამაშის მეტი არაფერი შეგვიძლია, რომ სხვაგან ჩვენ არაფერი არ გვესაქმება, რომ თითქოს დიპლომატია ჩვენი საქმე არის და რაღაცა მსგავსი სისულელეები, რა ბევრი რო არ
ვთქვათ, სისულელები, რომელსაც აი გვიწამლავენ ტვინს და გვიჭედავენ ტვინში, რომ ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია გარდა იმისა, რომ ცეკვა თამაში და ხაჭაპური და ხიკალი მოვახვიოთ და რაღაცა მიგავოდში თუ ახლა როგორც მკვლევარისთვის დარწმუნებული ვარ, შენთვის ყველა რაღაცნაირად ახალი აღმოჩენა და კვლევა ძალიან საინტერესო იქნება. აი ახლა მაგალითად შენ რა ფაქტიც ახსენე თავის ქალასთან მიმართებაში და ჩვენს ქალბატონებთან მიმართებაში. ჩემთვის ეს ძალიან საინტერესოა და დარწმუნებული ვარ მაყურებლისთვისაც. მე მაინტერესებს შენთვის რა იყო ამ კვლევებში, აი ისეთი ალბათ ყველაფერი, რომელიც ახლიდან აღმოაჩინე, ან იცოდი და დაგიდასტურდა ამ კვლევების შედეგად, მაგრამ რა იყო ისეთი, ან რამდენიმე თუ გაქვს ესეთი, რომ აი ამ კვლევაში ვახ, აი რა ხო, რა აღმოჩენა, იმიტომ რომ როდესაც იკლევ გაინტერესებს კიდევ რაღაცა ახალი, ხო, ან მთელი ინტერესის ამბავიც ეგ არის, ან პროფესიაც ეგ არის, რომ რაღაცა ვიპოვო ისეთი, რომელიც ან ვიცოდი და დავადასტურო, ან პირიქით სულ ახალი აღმოვაჩინა. რა იყო შენთვის ეს? ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო კითხვა არის და სანამ გიპასუხებდით, უბრალოდ აი ამ ფრიდრიხ ბლუმენბახის და ქართველი ქალის თავის ქალის შესახებ ვიტყოდი. ძალიან სახელგანთქმული და ნიჭიერი ქართველი მეცნიერის ბატონი გია კვაშილავას შრომა არის ეს. მან ასე ვთქვათ, პირველმა შეისწავლა ის ჩავიდა თუ არ ვცდები გიოტინგენის უნივერსიტეტში გერმანიაში და ეს თავის ქალა ნახა კიდევაც მან. და სამწუხაროა რომ ზუსტად აი ესეთ ადამიანებს არ ეძლებათ საშუალება რომ მეტად პოპულარულები იყვნენ ჩვენ საზოგადოებაში და განათლებაზე უფრო მომავალში მოგვიწევს ალბათ რომ განათლებაზე მეტი სწორება გავაკეთოთ, იმიტომ რომ ზუსტად ის განათლებული საზოგადოება და განათლებული ახალგაზრდები დგანან დღეს გარეთ, იმიტომ რომ მათ იციან ზუსტად განათლებულ ახალგაზრდებს ერჩიან. დიახ, ხატია მართალია. და აი რაც შეეხება ჩემ კვლევებს, პირველი ჩემი სამეცნიერო ნაშრომი, ასე ვთქვათ, სტატია, რომელიც დავწერე, ეს იყო ცნობილი ფრანგი კომპოზიტორის მე-19 საუკუნეში მოღვაწე ჟაკ ოფენბახის ნაწარმოები ოპერა ქართველი ქალები. არც მეტი არც ნაკლები, ესეთი დიდი ხმამაღალი სახელი ქვია ამ ნაწარმოებს. ძალიან ბევრმა მუსიკოსმა არც იცის რომ მსგავსი ჟაკ ოფენბახი ვინც იცის, ახლა ვინ არის ცნობილი მულენ რუჟის და კანკანის მუსიკის ავტორი და ჰოფმანის ზღაპრები ყველა მიცის, ეს არის აღიარებული და უდიდესი კომპოზიტორი, რომლის ორი ნაწარმოები სხვათა შორის იმ პლატინის დისკზე არის, სადაც ჩვენი ჩაკრულვარი და მოგზაურობს კოსმოსში. წარმოიდგინეთ, აი ბედისწერამ რაღაცნაირად გადააჯაჭვა ეს ჩვენი ჩაკრულო, ჩვენი ქვეყანა და ჟაკ ოფენბახი, რომელმაც დაწერა ოპერა ქართველი ქალები. ჩემი განცვიფრება რამ გამოიწვია, გეტყვით. აი, როდესაც ამ თემას ვიკვლევდი, გამოიკვეთა კვლევაში ესეთი რამ, რა თქმა უნდა, თავიდან გამიჩნდა კითხვა, რომ აი რატო გადაწყვეტა ამ კაცმა, რომ მაგალითად ქართველ ქალებზე მაინც და მაინც დაეწერა ეს ნაწარმოები. საიდან მოხდა ქართველ ქალებამდე? კვანძი გაიხსნა მას შემდეგ, როდესაც გაიყო, რომ ლიბრეტოს ავტორის ფრანგი მწერლის ჟულ მოანოს მეგობარი იყო ალექსანდრე დიუმა, რომელიც მოგზაურობდა კავკასიაში და ნამყოფია საქართველოში. მან 1858-59 წლებში საქართველოში ცხოვრობდა. ეს მამა, ხო, მამა დიუმა მოღვაწეობდა. დიუმა მამა, დიახ, რომელიც თბილისში ცხოვრობდა 6 კვირაზე მეტი, ყოველ მესამე დღეს გოგირდის აბანოებს სტუმრობდა, კარგად შეისწავლა აქაური ყოფა ცხოვრება. მან გაუწია დახმარება ლიბრეტოს ავტორს და მიაწოდა ისეთი ინფორმაციები ჩვენ ქვეყანაზე, რომ გაოგნებისაგან საწესული არ ვიცოდი, იმიტომ რომ თავარი მოქმედი გმირის სახელებიც ქართული არის, მელანო, მირზა, ფატიმა, ნაჯი და რაღაც ესეთი სახელები. რა თქმა უნდა, ამის შემდეგ უკვე ყველაფერი თავის ადგილას დაალაგდა, რომ გაირკვა, რომ დიუმას ჰქონდა ასე ვთქვათ, ნათქვამი მისთვის, რომ ლიბრეტოს ავტორისთვის, რომ აი მსგავსი ინფორმაციები მიეწოდებინა და ამან პირველი შოკი ფაქტობრივად ეს იყო. როდესაც ვიპოვე ამის დამადასტურებული დოკუმენტური მასალა, ეს იყო რა თქმა უნდა შემდეგი უკვე მტკიცებულება იმის, რომ ეს არის ინფორმაცია. ანუ ქართველობას არ გვართმევენ პირიქით. ქართველობას ნამდვილად არ გვართმევენ. გინარჩუნები. პირიქით და ვერ წარმოიდგენთ როგორი ტრიუმფი ჰქონდა ამ ნაწარმოების. მოკლედ რო გითხრათ, ძალიან დიდი ისტორია, ამ ყველაფერს დიდი სამეცნიერო ნაშრომი მაქვს ამაზე დაწერილი. თვითონ 1864 წელს გაიმართა პარიზში პრემიერა, როცა აქ ვაჟა-ფშაველა 3 წლის იყო, წარმოიდგინეთ. და დიუმა თვითონ ესწრებოდა პრემიერას. ტრიუმფი ჩაიერა პრემიერამ და პრემიერამ მოიარა ტრიუმფით ევროპის ყველა დიდი მეგაპოლისი, მათ შორის ვენა, ლონდონი, მადრიდი, ბრიუსელი, ბრესლაუ, ბერლინი, წარმოიდგინეთ და 1871 წლიდან უკვე მიდის პრემიერები ოკეანის გაღმა და ამერიკაში იდგმება გრანდ ოპერა ჰაუსში. 100-ზე მეტი წარმოდგენა გაიმართა და იმდენად ეგზოტიკური დადგმა იყო ამერიკაში ქართველი ქალების, რომ თეატრმა ცენტრალ პარკისგან სპილოც კი იქირავა, რომ მეტი ეგზოტიკურობისთვის სპექტაკლში მიეღო მონაწილეობა. წარმოიდგინეთ.
და ვერ წარმოიდგენთ რას წერს პრესა საქართველოზე, როგორ წარმოუდგენიათ საქართველო და წარმოუდგენიათ რომელი წლებია, ბოდიში გამახსენეთ? ეს არის 1864-71 წლები, როდესაც ეს პრემიერები მიმდინარეობს და რაც ყველაზე გასაოცარია კიდევ კარგი რომ ბატონი ჩვენი თბილისის ოპერის მემატიანის ბატონი შალვა კაშმაძის ნაწარმოები ასე ვთქვათ ნაშრომი თბილისის ოპერის ისტორიაზე გადარჩა და იმ ხანძარს არ ემსხვერპლა ამ დიდებულ კაცს უწერი ესეთი რამ რომ 1877 წლის 78 წლის სეზონზე დაიდგა თბილისშიც ეს ნაწარმოები. აი სულ მეკითხა ეხლა ზუსტად რომ საქართველოში თუ დაიდგაო და ესე იგი მე იმის თქმა მინდა რომ საქართველო და თბილისი იმდენად ყოველთვის ფეხაწყობილი იყო ევროპასთან და დიუმას სიტყვებიც არსებობს რომ აი საქართველები ორიოდ კვირით თუ ჩამორჩებიან ევროპულ მოდას და ევროპულ ცხოვრებას, ის კაცი იძახის იმდენად გაუგნებული და გაოცებული იყო, როდესაც თბილისში შემოვიდა. რომ საქართველო და თბილისი ყოველთვის ფეხ მიყვებოდა ევროპულ ცხოვრებას. იმიტომ რომ ძალიან მალე ლუჩია დილამერგური, როდესაც დაიდგა მასში, თუ თავად თავის სამშობლოში, ძალიან მალე მოხდა უკვე. ძალიან მალე იყო ოპერაში პრემიერა, ოღონდ თავისუფლებაზე რომელიც უტებოდა. კი ბატონო, რომელიც დამწვარია და დღეს იქ დგას წმინდა გიორგის ობელისკი. ამ ოპერას ძალიან საინტერესო ისტორია აქვს, იქაც ნამყოფი არის დიუმა და მოიხიბლა ამ ოპერის ინტერიერი და ქართველების ასე ვთქვათ დიდი სიყვარულით ამ ხელოვნების საოპერო ხელოვნებისადმი როგორც ასეთი, იმიტომ რომ მანამდე არ იცნობდნენ სამწუხაროდ ქართველები და ზუსტად იმის თქმა მინდა რომ აი რუსული იმპერიალიზმი ყველაფერს აკეთებდა რომ ყელში რომ წაწვდომოდა ამ ქართველებს და ყველაფერი, მაგრამ ჩვენი გენის თავისებურება მაკვირვებს ძალიან რომ მაინც როგორ ახერხებს ეს ხალხი რომ თბილისში 1851 წელს ლუჩია დილამერმურის პრემიერა განახორციელონ, წარმოიდგინეთ ეს რამხელა რამ არის და 1864 წელს პარიზში დაიდგა ნაწარმოები, რომელსაც ქვია ქართველი ქალები და 1877 წელს უკვე თბილისში ჩამოიტანონ. სამწუხაროდ ის ოპერაც, აი ამის ეს ძალიან საინტერესო რამ არის. მარიამ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ის ოპერაც, რომელმაც 20 წელი იარსება, დაწვეს რუსებმა. იმიტომ რომ ნახეს ქართველების დიდი სიყვარული საოპერო ხელოვნებისადმი, მასშტაბურობა და ამან გააერთიანა ერთგვარად ერი და ამ ეს ოპერა გახდა ქართული ეროვნული რაღაცა მუხტის გაღვიძებისა და შეკრების ადგილი და კერა უკვე დაფიქრდნენ ზემოთ ეს მეფისნაცვლის სასახლეში და ზოგადად იქაც რუსეთის იმპერიაში და რა თქმა უნდა გადაწყდა სხვანაირად სხვა ისტორიას ამბობენ რომ ვითომ ვიღაცას დარჩა სანთელი ანთებული და ვითომ დაიწვა ეს არის ტყუილი ყველაფერი ეს არის სპეციალურად დამწვარი შენობა რომ ქართველების იქ აღარ შეკრებილი იყო იმიტომ რომ ეს პერიოდი ემთხვევა ძალიან კარგად ჯუზეპე გარიბალდის ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობას იტალიაში და ეს ინფორმაციები და ეს სუსხი უბერავს საქართველოშიც და იცით რომ ილია როდესაც სწავლობდა პეტერბურგში მას სრულიც ჰქონდა რომ მოხალისე ჩაწერილი იყო გარიბალდის არმიაში და ილია როდესაც ჩამოდის საქართველოში მას მოაქვს რა თქმა უნდა აი მისი მგზავრის წერილები სხვა არაფერია თორე მანიფესტი როგორ შეიძლება რომ საქართველოს არ დაიძინოს და პირიქით ევროპული გზით იაროს და აი ზუსტად აი ამ იდეების გამო რაც ამ საქართველოში ნელ-ნელა უფრო და უფრო ძლიერდებოდა და ოპერა გახდა ამისი ეპიცენტრი იღებენ გადაწყვეტილებას რომ დაიწვას და დაწვეს კიდევაც რომელიც შემდგომ სამწუხაროდ აღარ აღდგა და 1877 წელს უკვე ესეთი არქიტექტორი იყო თბილისში ძალიან ცნობილი ძველი გერმანელების შთამომავალი ალბერტ ზარცმანი რომელმაც სახელდახელოდ საზაფხულო თეატრი აშენა და იქ გაიმართა ამ ქართველი ქალების პრემიერა. ანუ თბილისი ჩადგა იმ დიდი ევროპული და ამერიკული მეგაპოლისების რიგში, სადაც გაიმართა ამ ნაწარმოების პრემიერა და ჩვენ საამაყოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თბილისშიც თბილისური საზოგადოებაც და იმის შემდეგ უკვე 150-ზე მეტი წელი გავიდა, რომ დადუმებულია ეს ნაწარმოები და იმედია დადგება მალე დრო მე სხვათა შორის საორკესტრო პარტიტურასაც მივაგენი ამ ნოტებისას ამერიკის შეერთებულ შტატებში ინახება. ერთი ძალიან ცნობილი ქართველი მხატვრის ნამუშევარი ინახება იქ, მე ეხლა შეგნებულად არ ვიტყვი ამას, მე ვიტყვი და იმედია დადგება დრო, როდესაც ქართველები მივალთ იმ აზრამდე, რომ ესეთი ნაწარმოები საქართველოში უნდა დავაბრუნოთ და აქ ავაჟღეროთ და საკუთარ სამშობლოში აღარ მაქვს ამის იმედი, იმიტომ რომ სადაც აი ამ უდიდეს ქართველ საოპერო ხელოვნებას მის სახლში არ უშვებენ. ეს უნდა მეთქვა, ეხლა ეს მას რო ყვებოდი, ეს მახსენდებოდა, რომ დადგა 2025
სადაც პაატა ბურჭულაძეს საკუთარ დაბადების დღეზე ეს არის თქვენ ვერ წარმოვიდგენთ როგორი შოკის მომგვრელი რამ არის, იმიტომ რომ ვინც იცის პაატა ბურჭულაძე რას წარმოადგენს ზოგადად კლასიკური მუსიკის დიახ სფეროში და სხვათა შორის ვინც არ იცის, იმიტომ რომ ლუჩანო პავაროტი ერთხელ მაინც ვიღაცას სმენია, ხო? და მაშინ როდესაც ლუჩანო პავაროტი პაატა ბურჭულაძესთან ერთად ღომს პაატა ბურჭულაძის დედის მომზადებულ ღომს ერთად ჭამდნენ, მეგრულა იმ კერძ ხატია თქვენი იმით ვამბობ ხა. აი ღომს რო თავი დავანებოთ, ამ ლირიულ გადახურვას თავი რო დავანებოთ, ეს არის გაუგონარი რაღაც. მათ ალბათ ლუჩიანო პავაროტიც არ გაუგიათ, ვინც ეს გადაწყვეტილება მიიღო. ჩემთვის მაგალითად ეს კიდევ ერთი დასტურია იმის, რომ კულტურა არის ერთადერთი თუ არა ერთ-ერთი ნამდვილად ის მოცემულობა, რითაც შეგვიძლია ჩვენ ქართველებს გატანა საკუთარი თავის წარმოდგენა, იმიტომ რომ აი რა ვიცი ხა მაგალითად მე არ მახსენდება, იმიტომ რომ შეიძლება მე არ მაქვს ამის განათლება, მაგრამ რაღაცა ასეთივე წარმატება რაღაც სამხედრო მიმართულებით ან რაღაცა სხვა რაღაც გეოპოლიტიკურ მოცემულობაში ჩვენი რაღაცა სახელის თქმით ასეთი ყოველ შემთხვევაში არ არის და როგორც კულტურით, ხო? ეხლა თქვენ ბრძანეთ რომ კიდევ ძალიან ცნობილი მხატვრის ნახატი ინახება იქ, რომელსაც ჯერ არ ამბობთ, ხო? და ეს ჩვენ მსოფლიო საბოლოო ჯამში პატარა შესწორებას ნახატიც არ არის, სკულპტურა არის. სკულპტურა არის, რომელიც იქ ინახება ამერიკაში. მოვადრო ალბათ და ამას ხო, და ზუსტად ის რომ იქ ის ადგილი იქ სანთელით და დაიწვა და ასე შემდეგ და რიცხვამდე დამწერლობიდან მოყოლებული ხა უდიდესი კულტურის და ეს შეიძლება და რა არის აქ პარალელი გასავლებია. ეხლა რომელი კანონით შემოდის თეატრებთან მიმართებაში, ხო? რატო შემოდის ეს კანონი? ეს კანონი შეგიძლია რომ ახსნა, ვერ მივხვდი მე რას ძალიან ბუნდოვანია და ძალიან ბევრი რამის საშუალებას იძლევა. პირადად მე რაც შეიძლება შემეხოს როგორც მსახიობს, არის ის რომელიც აშკარად გამოკვეთილია, ეს არის რომ თუ კი მე თუნდაც აქამდე რაღაცა 33 თვე თუ რაღაც 30 თვეზე მეტი თუ გაქვს ერთ ადგილას ნამუშევარი რაღაცა უვადო ხელშეკრულება თითლება, ამ კანონის შესაბამისად უკვე აღარ მეთვლება, იმიტომ რომ შეუძლია რომ ვიღაცა ვინც შეიძლება დაინიშნოს, დამიდოს რაღაცა ხელშეკრულება, რომლითაც მე მოკლე, ანუ სპექტაკლიდან სპექტაკლამდე ხელშეკრულება. არა, შეიძლება რაღაცა 3 თვიანი, 6 თვიანი, 1 წლიანი, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ იმის მერე თქვას, აი დღეს მაგალითად დაცული ვართ მსახიობები ამ იმ მოცემულობით, რომელიც ასევე თვითონ თავის დროზე შეიტანეს კანონში, რომ შესაძლოა რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ 33 თვეა თუ სწორად მახსოვს, ამ ერთი და იგივე ხელშეკრულებით, ერთი და იგივე ადგილას მუშაობ, შენ აღარ გჭირდება, შეიძლება დადო ეს ხელშეკრულება, მაგრამ აღარ გჭირდება, რომ ხო, კადრი ხარ და ესე მარტივად ვეღარ გაგიშვებს. კი, შეუძლია გაგიშვას იქ რაღაცა გაფრთხილება, რაღაც, ანუ თუ რაღაც არადისციპლინური ხარ და არ იქცევი კარგად, ისედაც გაგიშვებს, ხო, მაგრამ აქ ახლა უკვე შეუძლია რომ ყოველგვარი მიზეზ გარეშე რაღაც მოკლე ვადიანი ხელშეკრულება გაგიგებს. ხელმძღვანელის უფლებებსაც არ ასუსტებს და რაღაც არ აკნინებს ეს ახლა რომ დირექტორია ყველაფერი და სამხატვრო ხელმძღვანელს თავის მსახიობის ზოგ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა ერთი და იგივე ბევრ შემთხვევაში არის რომ ერთი და იგივე ფუნქციას ასრულებს სამხატვრო ხელმძღვანელი და დირექტორი და პირდაპირ შეთავსებული მოვალეობის შემსრულებელი იყო, მაგრამ აქ კიდევ დამატებით მგონია რომ სხვა პასუხისმგებლობას კიდებენ, რომელიც არ ვერ შესრულების შემთხვევაში შეუძლიათ მათ განახორციელონ ისევ რეპრესია, რომელიც ემსახურება თორე აი სხვათა შორის აი მე მინდა ძალიან სწორი შენიშვნა არის, როდესაც ეს ყველაფერი არის ბუნდოვანი და აი სწორედ ამაში შეგვიძლია ამოვიცნოთ რუსული იმპერიალიზმის მართვის სტილი. რომ 1801 წელს მაშინ როდესაც რუსეთმა ქართლ-კახეთის სამეფო გააუქმა, ამ ინფორმაციამ, რომელიც მაშინ პეტერბურგში მიიღეს, დაიგვიანა რამდენიმე თვით საქართველოში, ისე რომ არც იჩქარეს, რომ ქართველებისთვის გაეგებინებინათ. იმათ მე ეს გადაწყვეტილება მიიღეს, რაღაცა ნიადაგი მოამზადეს და შემდგომ შეკრიბეს სიონის საკათედრო ტაძრის ეზოში დიდებულები და იქ პოსტფაქტუმ წაუკითხეს, ანუ ფაქტის წინაშე დააყენეს. აი ეს ბიზანტიური მეთოდი, ბუნდოვანება, გაურკვევლობა, რატომ, რისთვის, როგორ ეს არის აბსოლუტურად წმინდა წყლის რუსული ხელწერა,
რუსული იმპერიალიზმის, აი ამ გაღრწნილი რუსული იმპერიალიზმის მეთოდი და მათი ასე ვთქვათ ხერხი, რომელსაც აი ეს მისი ასევე გაღრწნილი სამართალმემკვიდრე და დღევანდელი სისხლისმსმელი რუსეთი ძალიან კარგად იყენებს და აი ამ საცეცებით ახორციელებს ჩვენ ქვეყანაში. და ზუსტად იმიტომ არის, რომ ბევრი კანონი, ბევრი მიღებული რეგულაცია, რომელსაც დღეს აქვს ადგილი, არის გაურკვეველი, ბუნდოვანი, ბოლომდე ვერ გაიგო, ბოლომდე ვერ ჩავეძიე. ამიტომ ეს არის პირდაპირ რუსული რუსი ადამიანების მომზადებული, მათი დაწერილი, მათ რაღაცა ბნელხვეულებში ქიმერებთან ერთად დაწერილ გამომცხვარი, ასე ვთქვათ, რეგულაციები და წესები, რომლებსაც ცდილობენ, რომ საქართველოს თავს მოახვიონ და ვერ ეს ქვეყანა დაწყებული და თავისუფლებით არაფერი არ გამოუვათ მაინც. აქ მოტყდებათ სხვათა შორის რქებით წაატყდებათ და ყოველთვის მე მახსენდება აკაკი წერეთლის ბაშიაჩუკი მეხუთე თავი არის განსაკუთრებით საინტერესო იქ. ეს კაცი ძალიან ჭკვიანურად ხსნის, რატომ დამარცხდა მაინც და მაინც საქართველოში შაჰაბაზი და საქართველოში რატომ მაინც და მაინც საქართველოში იგრძნო თავისი სიკოჭლე თემურლენგმა. ეს არის ჩვენი ეთნოფსიქიკის დამსახურება. აქ წაიტეხავენ ზუსტად რქებს ყველა ეგენი არ გამოვოთ ეგ ამბავი, მაინც ვერ გამოვა, იმიტომ რომ და აი ხა თქვენ საუბრობდით თეატრებზე და მე ძალიან გული მწყდება ის ადამიანები, რომლებიც არიან სანდრო ახმეტელის სამართალმემკვიდრეები და ის სახლი, სადაც სანდრო ახმეტელი ზუსტად აი ამ გარეწარი რუსების და ბოლშევიკების აი ამ რაღაცა შეთითხნილ ბრალდებებს შეეწირა და დღემდე არ ვიცით ტიციან ტაბიძის საფლავი. რატო არ უნდა ვიცოდეთ ჩვენი უდიდესი პოეტის საფლავი რაშია, საქმე ვინ მოგვიკლა ეს კაცი? გაგცენ ამაზე პასუხი და გვიმტკიცებენ, რომ ამ ქვეყანას უნდა ჩვენთვის კარგი. რა სისულელე, ვისატყუებენ, ვერ მოატყუებენ განათლებულ ახალგაზრდობას და ის სახლი, სადაც სანდრო ახმეტელმა ქართული თეატრის ზოგადად არსი და ზოგადად კონცეფცია ჩამოაყალიბა, რომ ჩვენ ვართ ერი, რომელსაც შეუძლია შექსპირი დადგა სცენაზე და ესეთი ბევრი არ არის სოფლიოში და ჩვენ ვართ ერი, რომელსაც შექსპირი თარგმნა ისე, რომ ორიგინალს არაფრით არ ჩამოუვარდება და ეს არის ილია ჭავჭავაძის დამსახურება. ამ კაცმა ტყვია მიიღო შუბლში რის გამო და აქაც არ ურევია რუსული იმპერიალიზმის ხელი, ყველაფერში რუსული იმპერიალიზმის ხელი არის. ის რომ ბატონი ნუგზარ-შარია დარჩა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჩემი და მარიამის ბრალი არ არის. ეს არის რუსული საბჭოთა, ასე ვთქვათ, საშინელი მმართველობის და მათი ქართველთა სისხლის მსმელობის და მათი წნეხის და მათი აი ამ რაღაც რეპრესიების ბრალი. და სად უნდა ამოვიცნოთ ეს? ყოველთვის რუსეთი და ბოდიში უნდა დავამთავრო მე და მეგონი რომ ეთერიც. ყოველთვის ცდილობდა რომ ის ქართველი ხელის გაეკეთებინა თავისი საქმე. და აუცილებლად ასე გააკეთებდა, რადგან ის თვითონ, ანუ ჟანრის კლასიკა. და ამიტომაც გვჭირდება განათლება, ამიტომაც გვჭირდება ისტორიის ცოდნა ყველა სფეროში, არა მხოლოდ რაღაცა სამხედრო, არამედ კულტურული, სამხედროც მათ შორის და ასე შემდეგ. აი ხალდის აჯანყება მაგალითად ბოლო ფორპოსტი საქართველოში, რომელიც მეფის რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში დაეცა 1875 წელს. აი ამ ერთ თითქნა პატარა სოფელს შეასიეს 1500 სამხედრო ზარბაზნები და დაუშინეს ზარბაზნები და რისი გულისთვის ის ხალხი ხო თავიანთ მიწაწყალზე იყო და თავიანთ სამშობლოს იცავდა, ხო? და რო ესროდნენ თუმე ზარბაზნებს ეს კოშკები, ეს ფეხზე მდგარი ეცემოდა მიწაზე და შემდგომ საერთოდ დიდ დასახლება და ცხოვრება აკრძალეს და შურიძიება, ეს რუსული შურიძიება, ეს არის ყველაზე საშინელი რამ, რაც აი ეს რასაც დღეს ჩვენ ვხედავთ, აი ეს ჯარიმები, ეს არის წმინდა წყლის რუსული გაბოროტებული შურიძიება, რომ აი რა Facebook-ზე გაავრცელდა ერთ-ერთი ქართველი ბიჭის პოსტი, რომელიც გემზე მუშაობდა და თუ არ ვცდები მურმანსკში, როგორ ავიდნენ ეხლა ხან, სულ ეხლა ხან გემზე ავიდნენ რუსები, წაიყვანეს უშიშროებაში და გაკითხვაზე, რომ ვინ გიხდით ფულს რომ დგახართ რუსთაველზე. წარმოგიდგენიათ, სად იკვლევა და სად ირჩევა ჩვენი ქვეყნის მომავალი ბედი და ვინ ეკითხება, იმიტომ რომ გთვლიან ისევ თავიანთ გავლენის სფეროებად და ვინც ამას ხელს უწყობს ის ბევრად და აი მე გუშინ მარიამთან საუბრობდი, ეს აუცილებლად მინდა თქვა ისე რომ ამ ნოტაზე წავიდეს. მე და მარიამა ვისაუბრეთ ჩვენი არაჩვეულებრივი მწერლის გურამ რჩეულიშვილის ნაწარმოების პატარა ჩანახატი აქ ესეთი მე მინდა დავწერო ჩემი ავტობიოგრაფია და იქ ამბობს ესეთ რაღაცას რომ აქო ვხედავ ნიჭიერებსო არ ვიცი ცხოვრებაში და ვიღბლუებს ნამდვილ სცენაზე რომ და
თავი დაანებონ ქართული ლექსების კითხვას უნიჭო ადამიანებმა, რომ ის ხოხობი ალაზანზე შეიფრთხილებს თუ სათლად შეიფრთხილებს, ეს უნდა გააკეთონ იმ ხალხმა, რომლებიც დღეს ციხეში არიან. და გარეთ არის ხალხი, რომლებიც ლექსებს კითხულობს და ციხეში ეს ხალხი, რომელსაც ეს ლექსები უნდა წაიკითხოს. და სად არის ეს არის? მალე გამოვლენ, აუცილებლად გამოვლენ, აუცილებლად. თავისუფლება ნიკაკაციას, თავისუფლება მზიამაღლობელს, თავისუფლება ანდრო ჭიჭინაძეს, მსახიობი ადამიანების დაპატიმრება რა შეიძლება და ნიკა კაციაზეც ვიტყვი რომ ეს ზენონ კაციაშვილიშვილია ქართული ტელევიზიის დაარსების მამები ვინც არიან იმათი შვილიშვილი ნიკასაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ტელევიზიაში და რადიოში ძალიან დიდი მადლობა შაუღრუმეს სიმადლობა რომ მიყავით ჩემი სტუმარი კი ყოველას ნამდვილად უკანონო პატიმრებს თავისუფლება და მე მგონი არაჩვეულებრივი ადამიანი ყავდათ მე მგონი კი არა მაგრამ აწი ძალიან ხშირად იქნება ჩვენი აუცილებლად იმიტომ რომ მართლა საოცარი თემები აქვს ჩვენთვის მოსაყოლი და გასაცნობი ისევ ჩვენი რაღაცა წარსული მეხსიერებიდან ძალიან დიდი მადლობა მარიამ ძალიან დიდი მადლობა ლაშა უნდა დავამშვიდობო ჩვენს ვირფას ტელემაყურებელს ხვალ 9 საათზე ისევ დილის ლაივი პირდაპირ ეთერში იქნება და იმუშავებს თქვენთან ძალიან მალე დავუბრუნდები ჩვენს ტელემაყურებელს თქვენ მშვიდობთ ხალხო ნახავთ